დღევანდელი ჩვენი თემა გახლავთ განვითარების ტრადიციული და ურბანული ფაქტორების შედარება. განვითარება ჩვენ ვთვლით ამ შემთხვევაში არა განაშენიანებას, ახლა ინგლისურენოვანი ანალოგი development-ი არის, განვითარებაც არის და განაშენიანებაც არის. განვითარება სისტემის, ამა თუ იმ სისტემის ერთი მდგომარეობიდან მეორეში, სასურველ მდგომარეობაში გადაყვანის პროცესი. ასე ჩავთვალოთ განვითარება. მე პატიოს თავიდანვე ეს ანგლიციზმი T არის traditional versus urban. ანუ ტრადიციული და ურბანული. ძალიან ვუფრთხი სიტყვას რურალური, მაგრამ სინამდვილეში ლაპარაკი ამაზე იქნება, ტრადიციული, ანუ რურალური, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ სოფლური და ქალაქური ორი სუბკულტურის, ქართული კულტურის ფარგლებში განვითარებაზე გვექნება საუბარი. ქართულ ტრადიციულ სოფლურ კულტურას ძალიან დიდი ღირსებები გააჩნია, ვიცით, რა თქმა უნდა, მაგრამ ქალაქი ცოტა სხვა რამეა, ურბანიზაციის პროცესი თქვენ ხედავთ ქვედა მარჯვენა კუთხეში, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების აღმოსავლეთ უკიდურესი მონაკვეთის ღამის ხედი, თვითონავიდან გადაღებული, იცით თქვენ ეს ხერხი არსებობს. ურბანიზაციის როგორი კონცენტრაცია ცხადია ჩანს, ეს ჩვენი სამხრეთი კავკასია, ჩვენი თბილისის აგლომერაცია შეიძლება ითქვას და ეს პატარა წვეტილი ხაზი არის კახეთის, ასე ვთქვათ, კახეთის საავტომობილო გზაზე ჩამწკრივებული დასახლებები. ანუ ჩვენ ჯერ კიდევ ურბანიზაციის იმ დონეს ვერ ვახცევთ, რომელიც სტანდარტულია, თუმცა მოსახლეობის რაოდენობის კუთხით ალბათ იცით, რომ ნახევარზე მეტი ქალაქებში ცხოვრობს, მაგრამ საქმე არ არის რაოდენობაზე. შემდეგ დაუბრუნდებით ამ თემას, ურბანიზაცია არ არის მარტო ქალაქების რაოდენობის ზრდა, მოსახლეობის რაოდენობის ზრდა, არამედ ცხოვრების ხარისხის, ქალაქური ცხოვრების ხარისხის მიღწევა. ეს არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. და ამ თვალსაზრისით ეს იდეა, სხვა შორის არ არის ახალი იდეა, ისიდორე სევილიელი, სხვათა შორის კათოლიკურ წმინდანებს შორის ინტერნეტის მფარველია, ისიდორე სევილიელი, ასე ითვლება ყოველ შემთხვევაში. მე-7 საუკუნეში ბრძანა აზრი, რომელიც ადრეც იყო ცნობილი, მაგრამ მაინც ქალაქად იწოდება არა ქვები, არამედ მისი ბინადარნი, ანუ ჩვენ ადამიანები, არა განაშენებების ხასიათი ურბს, არამედ ურთიერთობის წესი, civitas. აქედან ურბანიზაცია და ცივილიზაცია და თქვათ ურბანული განვითარება ურთიერთდაკავშირებული არის მართალია, მაგრამ მაინც უნდა აღვიქვათ საკმაოდ გამიჯნულად და დღევანდელი ჩვენი ქართული საზოგადოების ერთ-ერთი სატკივარი არის, რა თქმა უნდა, დემოკრატიზაციის დანერგვა და როგორ უკავშირებს აი ამ სივცით მომენტებს ჩვენი დიდი ფილოსოფოსი მერაბ მამარდაშვილი, გახსოვთ ასეთი პიროვნება იყო. ჩვენი დემოკრატია მოკლებულია ფუძემდებელ წანამძღვარს, პოლიტიკური დემოკრატია წარმოუდგენელია რესპუბლიკად წოდებული საზოგადოებრივი სივრცეს ან ურთიერთობის არარსებობის პირობებში. თვითონ სიტყვა რესპუბლიკა ცალკე აღებული ნიშნავს საზოგადოებრივ, ანუ საჯარო საქმეს, რესპუბლიკა. ანუ ეს თემა გამჭოლია კაცობრიობისათვის და სანამ გადავიდოდეთ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, კონკრეტულ მოხსენებამდე, მინდა მაინც მოვიშველიო, ვთქვათ, სახარებიდან ერთი ამონარიდი, დასამაბიდან იყო სიტყვა, ან თუგნება თავიდან იყო სიტყვა. და რატომ? მე, რა თქმა უნდა, ილუსტრირებულია ეს პრეზენტაცია, მაგრამ მე გთხოვთ, რომ ყურადღება მიაქციოთ ნათქვამს და არა დანახულს. საერთოდ დღევანდელი ცივილიზაცია სამწუხაროდ ჩვენი მაინც ყოველ შემთხვევაში უფრო ეგრეთ წოდებული ვიზუალზე აგებული. ჩვენ პროფესიაშიც ასეა, აბა ვიზუალიზაცია როგორ არის და აბა 3D და ასე შემდეგ, ვიდრე შინაარსში წვდომა. ეს განსაკუთრებით ახასიათებს გადაწყვეტილებათა მიმღებებს. შინაარსი ნაკლებად, ვიზუალი როგორია და შეფუთვა როგორი არის ამა თუ იმ იდეის, არქიტექტურული იდეის. ჩვენ ხვდებით ამას ყოველ ნაბიჯზე, ალბათ თქვენ საქმიანობაში. ამიტომ გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ ნათქვამს, ვიზუალი სახელდახელოდ გაკეთა სწრაფად და ძალიან დამეხმარა ამაში ნიკო, აქტუარი ჩვენი კოლეგა ნიკო,
მადლობას ვეთყვი, თქმა უნდა და აქვე მინდა დავიწყო რითიცით წინასწარი რამდენიმე წინასწარი განმარტება და დათქმაა საჭირო. ჯერ ერთი ხლა ზოგადად არქიტექტურული საზოგადოება, ამიტომ გავკადნიერდები და შეგახსენებთ რა არის კულტურა. ხლა სოციოლოგიურად იყო სხვა საკითხია, ამას არ ვიტყოდი. ძალიან უამრავი, ასე ვთქვათ, განმარტება, დეფინიცია არსებობს კულტურისა. ძალიან მოკლე ხარტი შეიძლება ვთქვათ, ის რომ კულტურა არის ის, რაც არ არის ბუნება. ყველაფერი, რაც შექმნა ადამიანმა არის კულტურა. კარგი, ცუდი, ავი, კეთილი და ასე შემდეგ, ეს არის კულტურა. კულტურას გააჩნია, რა თქმა უნდა, სუბკულტურები, ანუ ქვეკულტურები. ეს შეიძლება იყოს გეოგრაფიული, შეიძლება იყოს ასაკობრივი ქვეკულტურა, ანუ ახალგაზრდობა სხვანაირად მეტყველებს, სხვა სიცმებს, ვიდრე ხანშესული ადამიანები, სხვა ინტერესები გააჩნია, მაგრამ ერთიან ქართულ კულტურაში არის სუბკულტურები, ასე ვთქვათ, მოქცეული, გასაგებია. გლობალურ სივრცეში ეს მით უფრო. ანუ მრავალფეროვნებასთან კულტურათა გვაქვს ჩვენ საქმე დღეს. ეხლა კულტურა ცივილიზაცია, ამის თანაფარდობა. ძალიან ხშირად აიგივებენ ამას ერთმანეთთან, ეს უფრო მე ვიტყოდი მეცნიერული ტრადიციის წყაროებზეა დამოკიდებული, ცივილიზაცია უფრო მე ვიტყოდი რომ ფრანგულენოვანი სამყაროშია, ასე ვთქვათ, გავრცელებული კულტურა უფრო გერმანულენოვანში, ინგლისურენოვანში და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი შტრიხი, ცივილიზაცია უფრო ხშირად აღქმულია როგორც მატერიალური მხარე კულტურისა შედარებით. თუმცა გადაკვეთა ძალიან ბევრია და იდენტობა ძალიან ბევრი ჩანს. კულტურების მრავალფეროვნებას ყურადღებას აქცევს ძალიან ბევრი ავტორი, მათ შორის ერთ-ერთი მოდური, ვიტყოდი, ჰანტინგტონი, ცნობილი თეორია კულტურათა, რომელიც ასახელებს 7-8 ხანდახან 9 ცივილიზაციას. მათ შორის არის მართლმადიდებლური, დასავლური, ეგრეთ წოდებული, ჩინური, ბუდისტური, არაბული და ასე შემდეგ. სამწუხაროდ არ ჩანს მის მსჯელობაში, ჩემი აზრით, ძალიან სერიოზული ცივილიზაცია, ეს გახლავთ კავკასიური ცივილიზაცია და როდესაც ჩვენ გავიძახით, რომ ევროპელები ვართ, ქართველები და ასე შემდეგ, მე ჩემს მოგზალებულ აზრს მოგახსენებთ, რომ არავითარი ევროპელები შენ არ ვართ. არც უნდა გავხდეთ, პირიქით უნდა ვაჩვენოთ კავკასიური ცივილიზაციის სიკეთე. თქვენ ალბათ გძნობთ განსხვავებას, ხო, დაუშვათ დასავლურებული კულტურისა და კავკასიური კულტურის თავისი ღირსებებით. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ზოგად საკაცობრიო ფასეულობები არ შევითვისოთ, მაგრამ ღირსეულად უნდა ვატაროთ კავკასიური კულტურის, ასე ვთქვათ, ელემენტები. ისტორიულ-გეოგრაფიული დეტერმინიზმი, ესეც გამოგვადგება საქართველოს პირობებისთვის, ვინაიდან მოგეხსენება საქართველო ფაქტობრივად არის რეგიონების ქვეყანა, რეგიონების სამყაროა, დღემდე ჩვენთან არის 20-მდე ეთნო-ისტორიული, კულტურული რეგიონი, მაშინ როდესაც დაახლოებით ჩვენი დარი, ვთქვათ, ქვეყანა, ლიტვა 4-ია სულ, მეტი არა, ჩვენთან 20-ია, ლატვიაში 3-ია, ესტონეთში 2-ია. ანუ ასეთი მრავალფეროვნება ჯერ ერთი დიდი სიმდიდრეა, სუბკულტურული და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, მის ინტეგრაციის ამოცანები დგება. აი რა მექანიზმებით როგორ ამაზე გვექნება ჩვენ მსჯელობა და საუბარი. ისტორიულ-გეოგრაფიული დეტერმინიზმი ნიშნავს იმას, რომ მდებარეობა და ისტორია გადაწყვეტს უბრალოდ ძალიან ბევრ თვისებას ამა თუ იმ კულტურისა ერისა. და მაგალითად დემოკრატია არის ესე თეორია, დემოკრატია ვითარდება იქ, სადაც უფრო მიუდგომელი, მიუწვდომელი, ასე ვთქვათ, ადგილებია. კიდაც სოფლიოს მასშტაბით, მაგალითად ისლანდიის ცივილიზაცია, ისლანდიის კულტურა არის უნიკალური აბსოლუტურად. იქამდე მიდის საქმე, რომ ისლანდიელებს, ვთქვათ, ომი რა არის არიციან, მრავალი საუკუნის განმავლობაში, გასაგებია, ხო, იზოლირებულია, არაჩვეულებრივი დემოკრატიული წყობაა ისლანდიაში, იქამდე მიდის საქმე, რომ მაგალითად ისეთი თვისება ჩვენი კულტურისთვის დამახასიათებელი, როგორც გვარიშვილობის დაფასება, ეგეთერები არ არსებობს, ყველა თანაბარ პირობებშია, ჩვენთან ასე არ არის, სხვადასხვა გვარად უდგები ჩვენ დაუშვათ ბაგრატიონს, გვარად ბაგრატიონს ადამიანს ან თქვათ ამილახვარს, ვიდრე ახლა უბრალო ესეთ გვარებს არ დავასახელებ, არავის გვეწყინოს, ანუ ასეთი წინასწარ ასეთ განწყობა ჩვენში არსებობს. ისლანდიელებმა 1925 წელს აკრძალეს გვარების მიღება. ძალიან ცოტა ისლანდიას თუ გააჩნია გვარები, რატომ? რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში ყველა იყოს თანაბარ პირობებში. და ასეც არის, მაგალითად გუნარსონი თუ არის გვარად, ეს გუნარის შვილია.
მაგრამ მისი შვილი სხვაგვარი იქნება, თუ იოჰანია, იოჰანსონი იქნება ის. ეს ფეხბურთელებში კარგად ჩანს და ქალბატონებში არის დაუხტურქვია და ანუ ესე ვთქვათ ეს გენდერული გაგრძელებაც არის. იგივე ითქმის შვეიცარიაზე მიუწვდომელი ქვეყანა თავისი ადრე ყოველ შემთხვევაში გეოგრაფიული მდებარეობით ჩვენთანაც დემოკრატია, მთის დემოკრატია სად იყო პირდაპირ დემოკრატია მთაში ხო ძირითადად. ხევსურეთი, ასე ვთქვათ სვანეთი და ასე შემდეგ. ანუ ეს გეოგრაფიული დეტერმინიზმი, ესეც უნდა გავითვალისწინოთ მსჯელობის დროს. ჩვენი დღევანდელი მსჯელობის მიდგომა უნდა იყოს სოციოლოგიური, მეგობრებო, არავითარი ეთიკური შეფასებები. კარგია, ცუდია და არ უნდა იყოს პროექცირება საკუთარ გამოცდილებაზე ან საკუთარ ხედვაზე. მე როგორ ფიქრობ და ასე არ არის. ანუ სოციოლოგია საქმე აქვს მასობრივ ვთქვათ არაპიროვნულ პროცესებთან, განსხვავებით ფსიქოლოგიისაგან, სოციალური ფსიქოლოგიისაგან, ამიტომ ეს მასობრივი პროცესები საკმაოდ შესწავლილი და ასე შემდეგ ეს უნდა მივიღოთ ხედველობაში. და აუცილებლად, როდესაც ჩვენ ვილაპარაკებთ ჩვენი დასახლებების ან ჩვენი საზოგადოების მდგომარეობაზე, მის ადგილზე, ვთქვათ კულტურის კონტინუუმის სკალაზე, ტერმინი კონტინუუმი არ შეგვაშინოს, აი კონტინუუმი ეს დავხაზეთ რა არის? ეს არის ამა თუ იმ ნიშნით უწყვეტი ჯაჭვი რაღაცა ასე ვთქვათ სკალა ან სკალა თუ გნებავთ. აი სად არის ის მდგომარეობა, რომელსაც ვილაპარაკებთ. სხვადასხვა ადგილას იქნება ეს მდგომარეობა, ეს მოძრავი სკალაა და სად მოათავსებთ ჩვენი შეგნებით, ეგ კიდე სხვა ამბავია. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვართ სოციოლოგები და არც მე, ამიტომ ყველაფერი რაზედაც ვისაუბრეთ, უნდა იყოს პროექცირებული დაგეგმილი სივრცეზე, ტერიტორიაზე. საერთოდ მოგეხსენებათ, რომ ყველა მოვლენას, ყველა ხდომილებას, ყველა პროცესს გააჩნია სივრცითი განზომილება. ვერ დაასახელებთ ისეთ რამეს, რომელსაც არ კონდეს ვთქვათ, კითხვა არის მოდეს სად ხდება ესა თუ ის. კანონი გნებავთ, პროექტი გნებავთ, თქვენი ქმედება ყოველთვის გარკვეულ კოორდინატებში ვართ. ამიტომ ტერიტორიული განზომილება ეს არის აუცილებელი პირობა, გასათვალისწინებელია. რა თქმა უნდა, ცხოვრების წესი, ამაზე გვექნება ძირითადად საუბარი და მეთოდები, რა მეთოდებით ვიხელმძღვანელე, სანამ თქვენამდე მოვიტანდი ამ ინფორმაციას. რა თქმა უნდა, ეს არის წყაროები, სამეცნიერო ისეთი პუბლიცისტური, არის კონტენტ ანალიზი, მოგეხსენებათ სოციოლოგიური ხერხია და შინაარსების ანალიზი ეხება, შეიძლება იყოს ლიტერატურული ნაწარმოები, შეიძლება იყოს კინო, შეიძლება იყოს მოთხრობა, სხვა რაღაცა შეიძლება იყოს, ანუ კონტენტის ანალიზი, კონტენტ ანალიზი ცხადია და ჩართული დაკვირვება, ამიტომ რომ ჩვენ ყველა ჩვენგანი არის ესე იგი სოციოლოგი, ცოტა. ყველას ჩვენი წარმოდგენა საზოგადოებაზე, ფსიქოლოგებიც ვართ, ადამიანებს ვაფასებთ, საზოგადოებრივ პროცესებს ვაფასებთ და ამდენად ასე ვთქვათ ეს ჩვენი ნატურის ესეთი თვისებაა და ბოლოს ჩვენი მსჯელობის ღია ხასიათი. ანუ რაზედაც მოგახსენებთ, ეს არ არის აქსიომა, არ არის ჭეშმარიტება, ეს არის ჩემი ხედვა და ამიტომ ან შეკითხვა იქნება, გნებავთ შემაწყვეტიეთ საუბარი, გნებავთ ბოლოსთვის დავიტოვოთ კითხვები და გაგრძელებადია ის თეზისები, რაზედაც ჩვენ ვისაუბრებთ. საიდან მოვედი, თქვათ, აი ამ ინტერესი გამიჩნდა, ასე ვთქვათ, არა საკუთრივ დაპროექტებასთან, არამედ იმ სოციალ-კულტურულ მექანიზმებთან, რომელიც განაპირობებს ამ დაპროექტების ბაზისს. ადრეც მithქვამს, მე მგონი, წინა ჩვენი შეხვედრის დროს თუ ესწრებოდით, რომ საპროექტო ორგანიზაციაში დავიწყე მუშაობა ინსტიტუტის შემდეგ და ვერ დავინახე მთავარი, ადამიანი ვერ დავინახე იმ პროექტირების პროცესში. მაშინ განსაკუთრებით საბჭოეთში. ახლა მეტნაკლებად დამკეთები გამრავალფეროვანი და ურთიერთობა არის ასე თუ ისე დამკვეთთან, მაშინ იყო აბსოლუტურად მოწყვეტილი, სტერილური, ანონიმური დაპროექტება. ვაპროექტებდით ანონიმებისთვის, არ ვიცოდეთ ვინ იყო, რა იყო და ამან ცოტა შემაწუხა, იმიტომ რომ არ მაწყობდა ასეთი საქმიანობა და ესე იგი აღმოაჩინე ურბან სოციოლოგია როგორც საგანი, რომელიც იკვლევს სწორედ აი ამ მექანიზმებს, კულტუროლოგია თავისთავად ცხადია და შევეცადე რომ ასე ვთქვათ მიმესადაგებინა ჩემი პროფესიული საქმიანობისთვის. აქ რა თქმა უნდა ლიტერატურას მივმართე და 20-იან წლებში ჩიკაგოში ცნობილი ეგრეთ წოდებული ეკოლოგიური სკოლა, ჩიკაგოს ეკოლოგიური სკოლა, ეკოლოგიური არა მწვანე გაგებით, მხოლოდ, უბრალოდ ნაკლებად მწვანე გაგებით, არამედ სოციალური ეკოლოგიის კუთხით
იყო ჩემთვის ფუძემდებელი წიგნი This City, ქალაქი, Park Burgess და Mackenzie, სამი ავტორისა და პლუს კიდევ რა თქმა უნდა ლუის ვირტის ასე ვთქვათ ნაშრომი ურბანიზმი როგორც ცხოვრების წესი. სხვა შორის ძალიან კარგი საქმე გაკეთდა, ითარგმნა ეს ნაწარმოებიც, ეს სტატიაც და ბევრი სხვა მოექცა კრებულში. რედაქტორია ლევან ასაბაშვილი, თუ იცნობთ ასეთ არქიტექტორს და ეს წიგნი გამოიცა ქართულ ენაზე, მაგრამ ადრე მქონდა წაკითხული და იქიდან ამოკრეფილი რაღაც მოსაზრებები, რაზედაც გავამახვილებ ყურადღებას და თეზისურად დავალაგებ. აი ეს რაც აქ წერია, ეს არის ამონარიდი ვირტის აი ამ ნაწარმოებიდან, ნაშრომიდან, ასე ვიტყოდი, როდესაც აფასებს ქალაქის ბუნებას. და რას ამბობს? მეორით დავიწყებ მოკლეა და იმიტომ ეს არის ნათესაური და სამეზობლო ასე ვთქვათ კავშირების სხვა მიმართულებით განვითარება. მეორადი და არა პირველადი კონტაქტები ქალაქში, იგულისხმება პირველადი კონტაქტების არის მეზობელი ნათესავი და ასე შემდეგ. უპიროვნო ბაზარი, ანუ ანონიმური ბაზარი, როცა გადის საქმე ან ასე ვთქვათ რამე ნაწარმოები ან საქონელი ბაზარზე, ეს უპიროვნო ურთიერთობებია, შრომის დანაწილება და საქმიანობის სპეციალიზაცია, გაშვალებული კომუნიკაცია, ინდივიდუალური ინტერესები, საკუთარი კვლავ-წარმოების უუნარობა, დემოგრაფიული, ეს ციტატაა, უუნარობას ამბობს. ანუ დემოგრაფიული ქალაქად დემოგრაფიული აღწარმოება ნაკლებია ვიდრე სოფლად, ეს გასაგებია. პიროვნული დეზორგანიზაცია, სულიერი შიმშილობა, სუიციდი, კრიმინალი, კორუფცია და უწესრიგობა. აი სამწუხაროდ ბოლო რეალობა ეს სუიციდის ამბავი თემა, რომელიც ძალიან მკვნეულია ჩვენთვის, ვიმეორებ ეს ციტატაა. ეს არის 38 წელი შეერთებული შტატები, დიდი დეპრესიის შემდგომი წლებია, ჯერ ამოსული არ არის დიდი დეპრესიის მდგომარეობიდან შეერთებული შტატები და ამას ხედავს კვლევარი ურბან სოციოლოგი იმ ამერიკულ საზოგადოებაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ყველაფერი ჩვენთან არის, მაგრამ ელემენტები, რა თქმა უნდა, შემოსულია. შემდეგ კითხულობ და ხედავთ, ხო, ამას ყველაფერს, გავაგზავნოთ, არ არის აუცილებელი მე წავიკითხო. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ჩვენს კულტურაში ამას ვიმეორებ ყოველთვის და ალბათ ჩემგან მოგისმენიათ ორჯერ და სამჯერ და მეტჯერ, რომ ჩვენ გვაქვს დაგვიტოვა სულხან-საბამ შედევრი ქალაქის გამარტებისა. ეს არის აკადემიური ტექსტი, აკადემიური ხედავთ თქვენ რა თავის მინიშნები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვეულებრივ ლექსიკონში რომ სულხან-საბას სიტყვის კონორ გადმოიღოთ, ასე ჟღერს თანამრავლობასა და თანასახლობასა ქალაქ სახელედების, ვინადგან ვერ კმაეყოფის ერთი კაცსა თვისსა, არამედ რათა შევეწეოდეთ ერთი მეორესა და სარგებელსა მივანაყოფებდეთ. დაახლოებით იგივე წერია აქ. დააკვირდით როგორი სიღრმეა და როგორი სოციოლოგიური, ეკონომიკური თუ გნებავთ კოლექტივიზმის სულისკვეთებით გამსჭვალული ტერმინია ქალაქისა. ამ შემთხვევაში დაწერილია მე-18 საუკუნის დასაწყისში და თვითონ ასე ვთქვათ თვითონ სულხან-საბა აღიარებს, რომ სარგებლობდა მრავალი წყაროთი, მათ შორის ბერძნულით, ლათინურით, სომხურით, თურქულით, აღარ მახსოვს კიდევ რამდენს ასახელებს და ვიფიქრე, ხო არ არის გადმოწერილი თქო და ხომ არ არის გადმოწერილი, ესე იგი იმ პერიოდის დაახლოებით ლექსიკონიდან, სომხური ლექსიკონი არსებობს, ბარგირქი ქვია ასეთი. მაშინ სომხური კულტურის ცენტრი ვენეცია იყო მოგეხსენებათ, იქ იბეჭდებოდა სომხური წიგნები, ცხადია სომხურს მე ვერ წავიკითხა და ვერ ფლობ და ვთხოვე მატენადარანის ერთ-ერთ თანამშრომელს, ჩვენს კოლეგას და მან მითარგმნა და რა თქმა უნდა სიახლოვესაც არ არის სიღრმით, ესე იგი განმარტება ქალაქისა როგორც მათ აქვთ. ეხლა აქ არ მაქვს ეს მოტანილი, მაგრამ თუ დაგაინტერესებთ გეტყვით, გაცილებით უფრო მექანიკური ზედაპირული განმარტება ქალაქის და ძალიან კმაყოფილი დავრჩი, რომ ორიგინალური ტექსტი აქვს, ესე ვთქვათ, სულხან-საბას. მაგრამ მიზეზით საჭიროა, ხო? მე-18 საუკუნის დასაწყისია. განადგურებულია საქართველოს კულტურული ცხოვრება. ესე იგი შემოტევებია როსტომ მეფის ძალიან ხანმოკლე ურბანული აფეთქებაც ხანმოკლე უკვე დასრულებულია
და პრაქტიკულად უკვე იწყება ლეკიანობა თარეში ლეკების და ეს კაცი როგორ წერს ამისთანა ფილოსოფიურ სიღრმით ქალაქის განმარტებას და მივხვდი რაშია საქმე ევროპაში მოგზაურობა მან დაინახა ევროპული ქალაქები იმიტომ რომ მასალა ქართული მასალა მაშინ არ იყო არ არსებობდა მეცაც გეტყვით ბევრი ჩვენი რეგიონი სამწუხაროდ უქალაქო რეგიონებია მაგალითად დასავლეთ საქართველოს სამეგრელო თუ გნებავთ ამ პერიოდისა ამას აღწერენ მისიონერები თუ შარდენი აღწერს და ასე პირდაპირ წეს რომ სამეგრელოში არც ერთი ქალაქი არ არის და ასე შემდეგ ანუ ასეთი სიღრმისეული გააზრება ქალაქისა რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო მხოლოდ მისი მოგზაურობის შედეგად კულტურის მარგინალობა ესე ძალიან სერიოზული მომენტია ახალი ფოტო არ არის ბოდიშ სუხთი ქუთაისლებს არ ეწყინოთ დაახლოებით 10 წლის წინდელი ფოტოა ეს არის ქუთაისის ცენტრალური მოედანი თეატრი ქუთაისის თეატრი და აქ მოსეირნე ასე ვთქვათ 4 ფეხა სულფეხა 4 ფეხა ხოცანი პირუტყვი ხო ესე რბილად რო ვთქვათ ანუ სამწუხაროდ აი ურბანულისა და ტრადიციულის თვალსაზრისით ჩვენი კულტურა საკმაოდ მარგინალურია მარგინალობა არის ორ კულტურას შორის მდგომარეობა და ამიტომ დამჭირდა აი ეს ჩვენი აი სადღაც აი აქავართ ალბათ უნდა ესე იგი არც ასე ვთქვათ ვერ ვიტყვით რომ ძალიან მაღალი ურბანული კულტურის პატრონები ვართ ჩვენ და იმასაც ვერ ვიტყვით რომ მხოლოდ და მხოლოდ სოფელში ჩავრჩით ესეც საყურადღებოა ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ვიგულისხმოთ რომ მარგინალობის ელემენტი ძალიან დიდია ჩვენში სამწუხაროდ ახლა თეზისები შედარება სტრუქტურა გრაფიკული ასეთი იქნება რომ მარცხნივ იქნება ტრადიციული საზოგადოება აი თირო წერია აი ეს ის მეუნიშნებელია მარჯვნივ იქნება ურბანული თავარი და გადამწყვეტი დროისადმი დამოკიდებულება ყველაზე ძვირფასი რესურსი მეგობრებო არის დრო ტრადიციულ საზოგადოებაში დროს აქვს ციკლური ხასიათი ხედავთ ციკლური ხასიათი შესაბამისად ციფერბლატის ასეთია ურბანულ საზოგადოებაში დრო არის ხაზობრივი დრო შესაბამისად ითვლება ასე ციკლური ნიშნავს იმას რომ რა მოხდა მე რა დღეს არა ხვალ გავაკეთებ კიდევ არის დრო ამის დროც მოვა ეხლა არ მცალია და ასე შემდეგ ეს ილექება ფსიქოლოგიაში ადამიანების ხაზობრივ დროში გაცნობიერება იმისა რომ აი დღევანდელი წუთი აღარ აღდგება არასოდეს დღევანდელი საათი დღევანდელი დღე ამიტომ დღეს უნდა გააკეთო ეს სხვა შორის ეს ციკლური აღქმა არ არის მარტო ქართული კულტურისთვის დამახასიათებელი ესე იგი მაგალითად ესპანურ ენაში არის მანიანა ასეთი სიტყვა ნიშნავს ხვალ და ნიშნავს იმას რომ მერე რა კარგი რა მერე ახლა არ ვცალია მანიანა გავაკეთებ რაღაცას საიდან მოდის ეს ასე ვთქვათ ციკლური ხასიათი დროის აღქმისა საინტერესოა რომ ჩვენ ქრონიკონით ხელმძღვანელობდით ისტორიის განმავლობაში ალბათ იცით რაც არის ხომ ესე იგი ციკლები დროის ციკლები ქართული ქრონიკონი არის 532 წელი და ციკლები ითვლება ამადამ ნუ თქვათ მე-9 ქრონიკონის პირობითად ვამბობ 21 წელს გარდაიცვალა დავით აღმაშენებელი სიტყვაზე ვამბობ შეხვალთ ვიკიპედიაში და ნახავთ ძალიან ელემენტარულია არის ანტიოქიური ალექსანდრიული ბიზანტიური და ქართული ქრონიკონი ანუ ეს ტრიალებს წრეზე ტრიალებს ეხლა ეს წრეზე ტრიალი რა თქმა უნდა მოდის ბუნების მოვლენებიდან გამომდინარე და ისახება ბუნების მოვლენებში მაგრამ აგრეთვე ილექება სოციოლინგვისტიკაში ну სოციოლინგვისტიკა მოიხსენებათ არის დისციპლინა რომელიც სოციალურ პროცესებს სწავლობს ენის ასე ვთქვათ ენაზე დაკვირვების მეშვეობით ქართულ ენაში ძალიან საინტერესო პარადოქსია რომ ორივე მიმართულების მოძრაობით შესაძლებელია რაღაცა იმისი აღწერა როგორც საათის მიმართულებით ისე უკანა მიმართულებით მაგალითად სიტყვაზე 10 years ago როგორ თარგმნოთ ინგლისურად არის ago უკან ხო რუსულად არის 10 лет тому назад ქართულში ორივე შეიძლება იხმარო 10 წლის წინ 10 წლის უკან ლიტერატურულად ითვლება 10 წლის უკან დამწუხაროდ
თუმცა რო დააკვირდეთ, ეს იყო 10 წლის, ესე ვთქვათ, წინ იყო გაკეთებული, ხო? ეს ბოდიში პირიქით არის 10 წლის წინ ვამბობთ, როდესაც უკანა პროცესებზეა ლაპარაკი. ანუ ესეც საინტერესო სოციოლინგვისტური მომენტია ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი ის, რომ დროის ციკლი, რა თქმა უნდა, ბუნების ჩვენი კულტურა მაინც გეორგიანული მიწათმოქმეთა კულტურა არის იყო ყოველთვის, დღეს ეს რჩება მეტნაკლებად, ამიტომ ბუნებრივ ციკლებზე იყო დამოკიდებული, თქვათ, ჩვენი თანამემამულის საქმიანობა, აზროვნება, თუგნება და ამ შემდეგ. აი დღეს მაგალითად დეკემბერში ახლა, ესე იგი, გლეხკაც, ესე იგი, დაბინავებული აქვს ასე თავისი ჭირნახული, უკვე შემოსულია ახალი ღვინო და არის დასვენების, რელაქსაციის პერიოდი. ნუ გასხლად შეიძლება ეხა დაუშვათ, მაგრამ გაზაფხულზე უკვე იწყება ახალი ციკლი. მერე ბრუნდება ისევ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ტრიალებს. ეხლა ჩვენთვის რატომ არის საინტერესო ურბანისტებისთვის, არქიტექტორებისთვისაც ქალაქზე როგორ ხდება ამის პროექცირება. ქალაქმა არ იცის ეს წლიური ციკლები, ნაკლებად, გაცილებით ნაკლებად უფრო კვირის ციკლი გვაქვს ჩვენ, მაგალითად უიკენდი ხო, რასაც ქვია შაბათ-კვირა. მართალია ბოლო ხანს ყველანი გავხდით ვერკეჰოლიკები და შაბათ-კვირასაც მუშაობთ, რაც ჩვენი დაბალი კულტურის ნიშანია, შრომითი კულტურის. ორი აზრი არ არის საკვიდრო. აბა დასავლეთის ადამიანს უთხარი, რომ კვირა დღეს მოდი და რაღაცა საქმე გამიკეთე, ან დაურეკე და ასე შემდეგ, ხო? ჩაგთვლია რომ უძდელი ხარ და ასე შემდეგ. ანუ ეს მომენტი არსებობს. რა თქმა უნდა, დაუბრუნდებით ადრე თუ გვიან ამ ევროპულ ვთქვათ სისტემას, კი არ დაუბრუნდებით, შევერწყმებით ამ სისტემას, როდესაც ადამიანს ჭირდება, რა თქმა უნდა, დასვენება ერთი შრომითი ვთქვათ ციკლის ფარგლებში. ეხლა თქვენ მეტყვით, რომ შვებულებაო, ხო? კი, წლიური, მაგრამ შვებულებაც ნაწილდება ხოლმე სერიოზულ ორგანიზაციებში. ანეკდოტის მახსოვს, მე როცა კონტენტ ანალიზ ვამბობ, როგორც მეთოდს, ხო, საუბრისა, ერთ-ერთი წყარო არის ანეკდოტები, იმიტომ რომ არაფერში არსად არასოდეს ისე კონცენტრირებულად არ არის ჩადებული რაღაც იდეა, აზრი, როგორც ანეკდოტში. ანეკდოტი არის არაჩვეულებრივი რამე და ამიტომ ებრძოდნენ საბჭოთა პერიოდში ანეკდოტეს პოლიტიკურ განსაკუთრებით. დირექტორი იბარებს, ასე ვთქვათ, თავის თანამშრომლებს და ეუბნება თბილი ლუდი გიყვარსო? საბჭოეთია ჯერ. არა, რა თქმა უნდა არა. აბა შვებულებაში იანვარში წახვალ. სხვა რაღაცებსაც ეკითხებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე. ანუ ეს ციკლური ხასიათი ვიღებ ქალაქში ჯერ ერთი შეუძლებელია, გარდა ამისა ტერიტორიული პროექცირება, ღამის ცხოვრება 24 საათიანი, ძალიან ბევრ ჩვენ მაღაზიას აწერია 24/7, ხო ესეა. ანუ სადღეღამისო ცხოვრება, რაც სოფლად აბსოლუტურად წარმოუდგენელია, იქ დაღამდა, დაწვა, ან ბუხართან დაჯდა, ესე იგი მამალმა იყივლა ადგა, წავიდა იშრომა და დაბრუნდა. შესაბამისი სივრცეებით სოფელში არ არის ტერიტორიაზე, ხო? თბილისში ბოლო ხანს მაინც იცი თქვენ, ღამის ზონები გაჩნდა, ჯერ იყო პეროვსკაიას ქუჩა, დღევანდელი ახვლედიანის, შემდეგ შარდენი, მას დაემატა, რა ქვია, აბანოთუბანი, მაგრამ დააკვირდით, ძალიან დიდი უსიამოვნება მოაქვს ამ ღამის ცხოვრებას ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის. განათება, ხმაური, ჩოჩქოლი და ასე შემდეგ. ანუ ნახეთ აქ უკვე არქიტექტორის ურბანისტის გადაწყვეტილება ამ ზონირებასთან დაკავშირებით. ანუ ზონირების ახალი თემა შემოდის ვთქვათ დროსთან მიმართებაში. დრო და საათი განუყოფელია, ხო? მექანიკური საათები 13 საუკუნეში შემოდის ევროპაში. როგორც წესი კოშკურებზე, ასე ვთქვათ, სამრეკლოებზე, ეს ევროპაა, ცხადია, გერმანია, ძირითადად საათები ჩვენთან ამ პერიოდში არის უფრო მზის საათები, იკორთაზე მახსენდება მზის საათი, სხვაგანაც არის. მექანიკური არ არის ამ დროს ჩვენთან საათები, ევროპაში არის, მაგრამ დააკვირდით რა აწერია ყველა მექანიკურ საათს, რომელიც კოშკურზეა გაკეთებული. ლათინურად აწერია omnes vulnerat ultima necat, ნიშნავს ყოველი საათი ჭრილობას გაყენებს უკანასკნელი კლავს. მოწოდება ისევ რომ დრო არ დაკარგოთ, იმუშავეთ, უკვე ნელ-ნელა შემოდის რაციონალიზმი ევროპული, ჯერ რეფორმაციამდე ადრეა, ლუთერის რეფორმამდე ადრეა, მაგრამ ნელ-ნელა ეს რაციონალიზმი შემოდის და ამას საათი ახსენებს. ეხლა რატომ არის საათები საჭირო თუნდაც ქალაქურ გარემოში?
იმიტომ კი არა საათი არ გვაქვს, საათი გვაქვს დუბლირებული, მაჯის საათიც აგვაქვს ჩვენა და ვთქვათ იმ ჩვენს მოწყობილობაში ტელეფონებში საათი არის. საქმე ისაა, რომ ყოველთვის გვახსენებს საათები, რომ აი ესეთი ქუჩის საათი, რომ ჩვენ ვცხოვრობთ, ან უნდა ვიცხოვრობთ, ვთქვათ, ერთიანი ტემპორალური აზროვნების პირობებში. ტემპორი ამ შემთხვევაში დრო არის, ანუ ერთიანი დროითი აზროვნების პირობებში. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მატარებელი გადის 8 საათზე, თქვენ არ შეგიძლიათ მოხვიდეთ 9-5 წუთზე და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოება თავისი, ასე ვთქვათ, გადაწყვიტოს თავისი პრობლემები. დრო, ისევ დროს უბრუნდებით, მეგობრებო, როგორც ყველაზე დიდ რესურსს. ათათურქამდელ თურქეთში კოშკებზე საათები აკრძალული იყო, არ შეიძლებოდა. მუსლიმური რელიგია მას კრძალავდა. რატომ? ვინაიდან დროის გამგებელი მხოლოდ ალაჰი იყო. არ შეიძლებოდა ადამიანს დაენახა როგორ მოძრაობს დრო, იყო ნამაზის დრო, თქვათ 5 ჯერ დღეში 5 ჯერ თუ როგორც იყო, ეს იყო დროის განსაზღვრელი და არა ის საათი, რომელიც შეიძლებოდა მოწყობილიყო. რა თქმა უნდა, ათათურქმა ბევრი რეფორმა ჩაატარა, მათ შორის ეს და ბევრი სხვა. კეთსად ვართ, ხო, ეგ არის. მათ შორის შემდეგ ფულის საკითხსაც დაუბრუნდებით, დრო და ფული, ძალიან სერიოზული კავშირი აქვს დროს და ფულს. განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, პროცენტების თვალსაზრისით, ჩვენი რელიგიაც კრძალავდა ფულის, ასე ვთქვათ, გასესხებას პროცენტით, ვინაიდან გამოდის, რომ ესე იგი დროს მოაქვს ფული, ხომ? გამსესხებლისთვის. ვასესხე 1000 ლარი, უნდა დამიბრუნოს 1100 ლარი. ანუ ეს 100 ლარი დრო მოიტანა. აქაც ერევა ადამიანი ღმერთთვის და უფლის ესე იგი პრეროგატივებში თუ შეიძლება ასე ითქვას, ამას კიდევ შევეხებით. დღეს ვითარება აბსოლუტურად შეცვლილია. დღეს დროსა და სივრცეს შორის ეს ჩვენი პროფესიული საქმეა უკვე მივადექით. მოხდა ციცული ინვერსია, შეიძლება ასე ითქვას, შემოდის როგორც ურბანისტის ინსტრუმენტი იზოქრონები, იზო თანაბარი ქრონოს დრო, როგორც იზობარები, იზოჰიფსები და ასე შემდეგ, იზოქრონები, ეს ნიშნავს რომელიღაცა წერტილიდან დანიშნული სიჩქარით მიღწევადობის წერტილების ერთობლიობა. აქ სპეციალურად გავაკეთეთ სხვა პროექტისთვის მართალია, მაგრამ აქ შემოვიტანეთ ანაკლიიდან მისაწვდომობა, ნახეთ როგორი ზონირებაა, არის დანიშნული 80 კმ/სთ-ში და ზონები ეს არის და 15 წუთის ბიჯია. ეს გამუქება თითო ბიჯის უფრო, ასე ვთქვათ, გამუქება, ვთქვათ, აქეთ მიდის. ეს არის 15 წუთიანი თეთრი მისაწვდომობა, შემდეგ 30 წუთიანი, 45 წუთიანი და 1 საათიანი მისაწვდომობა. დასავლეთ საქართველოს, გურია, სამეგრელო, ნუ აფხაზეთი, ვთქვათ, ჯერჯერობით არა. რას ნიშნავს ეს, მეგობრებო, დააკვირდით განსახლების სისტემასა და ქალაქმშენებლობასთან კავშირი აი ამ თემისა. ხშირად ამბობენ ხოლმე და არის პუბლიკაციებში ანაკლია სიტი, თუ გსმენიათ. ასეთი ორგანიზაციაც იყო და შევხვდით ინტერნეტში, ნახავთ, რომ აი ანაკლია პორტი ხო უნდა იყოს და იქვე გვერდზე ქალაქი. ვეწინააღმდეგებით ამას და აი სწორედ ერთ-ერთი არგუმენტი ეს გახლავთ, რომ საქართველოს არ საჭიროებს ახალ ქალაქებს. ეს არ არის კანადა ან რუსეთის ფედერაცია, სადაც მართლა საჭიროა განსახლების ახალი კერების შექმნა. საკმაოდ მჭიდროდ არის დასახლებული დასავლეთ საქართველოს ამ კუთხით, ამ თვალსაზრისით. ახალი ქალაქის შექმნა ტვერსასრუტივით გამოსწოს მოსახლეობას და მოიყვანს აქ, ჯერ ვინ ცხოვრობს კაც მარიცის და დაგვენგრევა ის სისტემა, განსახლების სისტემა, რომელიც ჯერჯერობით მეტნაკლებად, რომელსაც ჯერჯერობით ვინარჩუნებთ. ალტერნატივა რა არის? სატრანსპორტო სისტემების გაუმჯობესება. თუ ჩვენ გავაუმჯობესებთ სატრანსპორტო სისტემას და დავნიშნავთ არა 80 კმ, არამედ 100 კმ-იან, ასე ვთქვათ, იზოქრონებს 100 კმ-ის პარლებში, ხომ? გაცილებით უფრო შემჭიდროვდება ეს. ეს პრაქტიკაში არსებობს. ასეთი განსახლების სქემები, ვფიქრობთ, რომ მაინც ეს უფრო ხელსაყრელია, ვიდრე ახალი ქალაქის მშენებლობა. მაგრამ მოგეხსენებათ, მშენებლობა, ვთქვათ, ბიუჯეტთან არის დაკავშირებული, ინტერესებით შეიძლება გაჩნდეს იქ და ასე შემდეგ. ლაპარაკი არ არის იმ მცირე რიცხოვან კონტინგენტზე, რომელიც დღე და ღამე იქ უნდა იყოს ადგილზე. ანუ
ესე იგი განსახლების აი ამ წერტილებიდან რომელსაც თქვენ ხედავთ თქვა 9 საათის ფარგლებში სამსახურშია კაცი, მერე ბრუნდება თავის კარმიდამოში, თქვა ფუსფუსებს ეზოში, ტყვება ბუნებით და ასე შემდეგ. თუ ჩაიკეთოს თქვა მრავალსართულიან სახლებში. ეს ერთი თემაა. მეორე თემაა პერსპექტივაში სოფლიო დათბობის პირობებში იცით თქვენ რომ აიწევს ოკეანის დონე, მათ შორის ძალიან ბევრ ქალაქს, როგორც ამბობს ერთი მხარე აი ამ კლიმატოლოგების რომ ჩაიძირება, გარდა ამისა დათბობა ასე ვთქვათ მუდმივი გამყინვარე და მზრალობის ესე ვთქვათ ზონაში კანადა იქნება თუ რუსეთი გამოიწვევს საძირკვლების რყევასაც და გაუბედურებას, ასე რომ ეს კომპონენტი მეტყველებს იმაზე რომ უკეთესია რომ ჩვენ არ გქონდეს აქ ასე ვთქვათ ახალი ქალაქი, მაგრამ ამას გაცნობიერება ჭირდება ხელისუფლების მხრიდან და ასე შემდეგ. ნუ აქ ვილაპარაკეთ ჩვენ საქმიანობის სეზონური დისკრეტულობა, ანუ წვეტადობა სეზონურად აქა და ყოველკვირეული დისკრეტულობა, ცოტა წინ დავასწარი მოვლენებს. მეურნეობა, ნატურალური მეურნეობა და ფულად საკრედიტო გაუცნობიერებლობა და საბაზრო ფულადი ურთიერთობები, ფულად საკრედიტო კულტურა. ბენჯამინ ფრანკლინმა თქვა თავის დროს რომ დრო ფულია, ისევ დროსთან დაკავშირებით. საბანკო საქმე, მევახშეობა და ქართულ საზოგადოებაში ასეთი ტერმინიც იყო რომ ურიის ვალს ავიღებო. რას ნიშნავდა ეს? ნიშნავდა პროცენტიან ვალს. მევახშეობა იყო. ადრე ეს ითვლებოდა სამარცხვინო საქმიანობა, დღეს საამაყო საქმიანობაა, ხო? ბანკირია კაცი, რას ლაპარაკობთ. მაგრამ წინა კულტურაში, ტრადიციულ კულტურაში აბსოლუტურად მოკლებული იყო საზოგადოება ფულად საკრედიტო კულტურას, შეიძლება ითქვას. დღეს ნელ-ნელა ვსწავლობთ, მაგრამ რამდენმა დაკარგა ბინა ბანკში ჩაბარებული, სახლიდან ხო არ გამაგდებს. გაგაგდებს კი არა, უარეს გიზამს. იმიტომ რომ არის საბაზრო ურთიერთობა, არის კაპიტალიზმი, გვინდოდა ეს კაპიტალიზმი, მივიღეთ და დღეს უნდა ფრთხილად ვიყოთ საკრედიტო საქმიანობაში. რამდენი ვიცით რომ დაგერევებულია სახლები, თვითმკვლელობები, ამასთან დაკავშირებით უბედურებაა ეს, რა თქმა უნდა, და ნელ-ნელა შემოდის ახლა რაღაცა თემები, რომ როგორც თქვათ ესპანეთმა აკრძალა მაგალითად გასახლება. ესპანეთმა გაგრძალა გასახლება, რომ იქაც არის ეს პრობლემები. ცხადია, ჩვენთანაც რაღაცნაირად უნდა დაზღვეული იქნას ეს სიტუაცია. სხვაგვარად ბანკები გახდება მესაკუთრე ნახევარი საქართველოსი და ასე შემდეგ. ეს ძალიან საფრთხილო საქმეა ჩვენთან. ეს სახალხო კადრია მარცხნივ, აბაშის გოჭები, ასე ვთქვათ. უშუალო სოციალო-ეკონომიკური კავშირები და მარჯვნივ არის ქალაქური ცხოვრება და აქ ძირითადი გმირი ამ კადრისა არის არა ვთქვათ მწვენდავი ფეხსაცმლის, არამედ თვითონ გაზეთი და გაზეთის მკითხველი და რაშია საქმე. აქ არის უშუალო კავშირი, ხო? ასე ვთქვათ, გაზარდა გოჭები, ჩამოიყვანა გაყიდა. ანუ პირდაპირი კავშირია სოციალო-ეკონომიკური, შეიძლება ითქვას. აქ გვაქვს საქმე, ერთის მხრივ პირდაპირი კავშირია ემსახურება წმენდს, მაგრამ მეორეს მხრივ გაზეთი ხელში უჭირავს, რომელიც არის შედეგი გაშვალებული, ხანდახან ამბობენ ხოლმე ირიბი, მაგრამ ჯობია გაშვალებული, ანუ მრავალი შვალედური ეტაპი, ესე იგი გაიარა გაზეთმა, სანამ მოხვდა ამ ადამიანის ხელში. ეს რა ეტაპებია? ნუ ჯერ ვთქვათ მატერიალური ეტაპები, ეს არის ხემოიჭრა, ქაღალდი გაკეთდა, ესე გამოიგზავნა ეს ქაღალდი რედაქციაში, დაიდო სადღაც სტამბაში. ამასობაში მეორე ფლანგი მუშაობს იმაზე, მოიპოვოს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, რედაქტორთან გაიაროს ეს ყველაფერი, დააკაბადონოს, დაბეჭდოს, დისტრიბუტორმა დაარიგოს და აი რამდენმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა იმაში, რომ ამ კაცს წაეკითხა დილით გაზეთი. აი ეს არის სწორედ ესე იგი სულხან საბასეული, თუ გახსოვთ, ერთი ფრაგმენტი იმისი განმარტებისა, სარგებელსა მივანაყოფებდეთ. ანუ ერთმანეთის ასე ვთქვათ, სარგებელის სამსახურში დგას ხალხი ქალაქურ გარემოში, მაშინ როდესაც ტრადიციულ საზოგადოებაში ეს კონტაქტები გაშვალებული ხასიათის არ არის, თუმცა ხარდაჭერა და ეს ვთქვათ, სხვა ხასიათს ატარებს ურთიერთობებში, რა თქმა უნდა. არანაკლებ მნიშვნელოვანია საინფორმაციო კონფიგურაცია
ამ ორ საზოგადოებაში, ტრადიციულში, რურალურში, სოფლურში და თანამედროვე რაციონალურში, ურბანულში. მარცხნივ არის სწორედ ეს ტრადიციული საზოგადოებისთვის დამახასიათებელი ნაკადები ინფორმაციის გავრცელებისა. თითოეული რგოლი ადამიანია, პიროვნება, ესე იგი ინფორმაცია იცვლება ქსელურად, ქსელური ხასიათი აქვს. ქსელურ ხასიათს ახასიათებს ტავტოლოგია გამომივიდა, მაგრამ მაინც ესე იგი გაფუჭებული ტელეფონის სინდრომი, ჭორი, არაჩვეულებრივი გარემოა, ესეთი გარემო ჭორის გავრცელებისთვის, ეს ჩვენი ესე ვთქვათ რომ არის და საინფორმაციო ნაკადების ღერძული კონფიგურაცია. ანუ ცენტრალური როგორც წესი სპეციალიზებული დაწესებულება, კი ბატონო, რომელიც ავრცელებს ინფორმაციას და მიმღებები, რეციპიენტები გარშემოა. მაგრამ დღევანდელი ვითარება ცოტა სხვანაირია. ნუ ეს ან ტელევიზია არის, ან ინტერნეტია, ასე შემდეგ. დღეს თქვენ იცით, რომ ძალიან აქტუალურია ეგრეთ წოდებული, რა ქვია, ტროლების, ფეიკების და კიდევ ისი ბოტების, ხო? დღეს ვაზუსტებდი, რომელი რას ნიშნავს. საინტერესოა, ხო? ამიტომ გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია მეორე პოზიტიური მხარე დღევანდელი საინფორმაციო ნაკადებისა, ეს გახლავთ სოციალური მედია. ანუ თქვენ ვინც მონაწილეები ხართ, მონაწილენი ან Facebook-ში, ან სხვა სისტემებში, რომლის მეშვეობითაც გაიგეთ თუნდაც დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, თქვენ ქმნით იმ საინფორმაციო ველს, რომელშიც ტყუილი, ესე იგი ფეიკი ნაკლები შანსი აქვს, რომ გაიხაროს ამ ტყუილმა ინფორმაციამ. და სხვა შორის ამის საინტერესო მაგალითებია დეზინფორმაციის მანქანებიც მუშაობს უკვე ცხადია, მაგრამ მეორე მხრივ სოციალურ მედიამ მე სპეციალურად დეპოლიტიზება მოახდინე ჩემი პრეზენტაციის, არ მინდა თბილისში რაც ხდება ამაზე საუბარი, მაგრამ პირველი ძალიან მნიშვნელოვანი რევოლუცია სოციალურ ქსელებზე აგებული იყო ეგვიპტის რევოლუცია. აი ეს არის მარჯვენა კადრი არის ეგვიპტის რევოლუცია. რევოლუცია, რომელსაც არ ყავდა ლიდერი. ლიდერი იყო საზოგადოება, ეგვიპტის საზოგადოება, რომელმაც ვერ აიტანა რაღაცა თქვათ ავტოკრატიული რეჟიმი და ამ სოციალურ ქსელების მეშვეობით გამოვიდა ქუჩაში და გადააყირავა თქვათ ის ხელისუფლება. სხვა საკითხია, შედეგი რა მოყვა, როგორ იყო, მაგრამ რა არის საინტერესო ისიც ამ რევოლუციას ეგვიპტისას არ ყავდა ლიდერი და იწვევდნენ ლიდერის როლს თავაზობდნენ ელ-ბარადეი იყო ასეთი ეგვიპტელი პროფესორი, თქვათ აკადემიური წრეების წარმომადგენელი, მაგატეს ლიდერი, ანუ ანტიატომური სააგენტო არის საერთაშორისო იმის ლიდერი, ანუ ეძებდნენ ლიდერი არ ყავდათ, იმიტომ რომ ლიდერები თვითონ იყო ეს საზოგადოება. აი მე მგონია რომ ჩვენი ქართული საზოგადოება ნელ-ნელა ნაბიჯ უახლოვდება ამას. როდესაც თქვენი თაობა, თქვენი თქვათ აი ამ ურთიერთობით, თქვენი აქტივობის მეშვეობით შეძლებთ სიტუაციის გარდატეხას დემოკრატიული მიმართულებით. მე ამის იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, დავბრუნდეთ. დიახ. ეხლა ინფორმაცია და საზოგადოების სივრცეები. მარცხნივ, ნუ ტრადიციული ბირჟაა სოფლის. რა ქნა სამ ხალხმა? სად მოიპოვოს მეტი ტრადიცია, ინფორმაცია, ჯერ შეიძლება არც აქვთ კომპიუტერი, ან არ აინტერესებს, ან არ შეუძლია, ესე ვთქვათ, პროგრამა, საღამოს პროგრამა ტელევიზიით ჯერ არ დაწყებულა, იმიტომ რომ ტელემაყურებლები ესენი და არა მომხმარებლები ინტერნეტისა, გასაგებია, მაგრამ ქალაქურმა კულტურამ ჯერ კიდევ ანტიკურ პერიოდებში აქ ორი კადრია სხვადასხვა, ერთია აგორის ერთ-ერთი ელემენტი, ეს ცხადია საბერძნეთია და მეორე ფორუმ რომანუმ, რომაული ფორუმი, სადაც ხალხი იკრებებოდა ამბის გასაგებად. გაზეთები ცხადია არ იყო, მაგრამ იყო ერთი ცენტრი, სადაც იკრებებოდა ხალხი, სხვა შორის თბილისშიც იყო და ესეც ვნახოთ. მარცხნივ არის პარიზი, კუნძული სიტე, პარიზის ცენტრში ცხადია, ხედავთ, სადაც ღვთისმშობლის ტაძარია, ხიდი არის პონტ-ნევ, ახალი ხიდი ეწოდება, სადაც პარიზელები იკრებებოდნენ ამბების გასაგებად. სანამ გაზეთები გამოვიდოდა საფრანგეთში. საფრანგეთში ერთი პირველი ქვეყანა იყო გაზეთების ქვეყანა, აქ იკრებებოდნენ. ჩვენთან ეს იყო სალაყბო, ეგრეთ წოდებული, ჯერ იყო დღევანდელი ლეონიძის
ტერიტორია ბაღის ტერიტორიაზე ყოფილი ალექსანდრეს ბაღის ქვედა ტერასა, შემდეგ გადმოინაცვლა ცოტა ზემოთ, მაგრამ თბილისელებს ჰქონდათ ისეთი ადგილი, სადაც ამბებს გებულობდნენ, მიქონდათ ამბავი და ასე შემდეგ. თქვათ შორის, ესე იგი ეს საინფორმაციო ასეთი უშუალო ინფორმაციის ბოლო დრომდე მოქმედებდა, სად იცით, აი მშრალ ხიდთან დაახლოებით ერთი 7-8 წლის მაინც იყო ბინების ასე ვთქვათ მაკლერები იქ იკრიბებოდნენ იყვნენ და არა მარტო განცხადებები სიტყვა და საქმე ან ასე შემდეგ, არამედ უშუალოდ იქა ტრიალებდნენ. ანუ ქალაქი ყოველთვის გამოყოფს ისეთ ვთქვათ თავისი ორგანიზმიდან ისეთ ელემენტს, სადაც ინფორმაციის გაცვლა ხდება, გენერირება, გაცვლა და ასე შემდეგ. ასე რომ ამასაც ყურადღება უნდა მიექცეს ზონირების თვალსაზრისით, ეს ჩვენ გავიარეთ. ბუნებასთან მიმართება. ტრადიციულ საზოგადოებაში ეს დადებითი მხარეა, ტრადიციული საზოგადოების არ გვეგონოს რომ მხოლოდ და მხოლოდ უარყოფითზე ვლაპარაკობთ, პირიქით, ტრადიციულ საზოგადოებას აქვს თავისი დიდი პლუსებიც, მათ შორის არის ბუნებასთან შერწყმა, სინკრეტიზმი რა არის სინკრეტიზმი, განუყოფლობა. ასე იგი, განუწყვეტლობა ერთმანეთისგან და მაგალითია, მაგალითად, იგივე პირიქითა ხევსურეთი აქ შატილია, ასე იგი, აქაც ზონირების ამბავია, ალბათ თქვენ ხედავთ რომ ეგ ეწოდებული ხარ, ვინც დამყოფი ხართ, ხატის მიწა არის აი აქ, ამას ხელს არ ახლებდნენ, ვინაიდან აქ ითესებოდა ქერი, რომელიც იხარშებოდა და ხატის დღეობის დროს დაილეოდა და ამაზე არ შეიძლებოდა არავითარ შემთხვევაში არაფრის ესე იგი მშენებლობა და ასე შემდეგ. ნუ ჩვენ კომუნისტების პერიოდში აქ რაღაცები აშენდა, ახლაც ვითარდება რაღაცა, თვითონ ვერტფრენიც აქ ჯდება, ანუ შეიცვალა ეს ვითარება და კიდევ რა, ძალიან ფაქიზად ეპყრობოდნენ ჩვენი წინაპრები ტრადიციულ საზოგადოებაში ბუნების ისეთ თქვათ კომპონენტებს, როგორიც არის თქვათ ცხოველების სამყარო, ესე იგი იხტიო ფაუნა, თევზები, ანუ იცოდე როდის შეიძლებოდა თევზაობა, როდის არ შეიძლებოდა თევზაობა, ბრაკონიერობა გამორიცხული იყო, იმიტომ რომ სოციალური კონტროლი იყო ძალიან მკაცრი, არასოდეს არ ესროდნენ დაუშვათ მას დედალ ჯიხს არ ესროდნენ, ასე ვთქვათ, ღირსეული მონადირი არ ესროდა და ასე შემდეგ. ამის გარდა ბუნებასთან მიმართებაში იყო ესეთი ძალიან ჩვეულებრივი გარემოებები, როგორიც არის უნარჩენო ეკონომიკა იყო. ნარჩენები როგორც ასეთი არ არსებობდა. ძვლებიც კი გადიოდა, ასე ვთქვათ, რაღაცა გადაუგდებდა ძაღლს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენმა ეპოქამ მოიტანა დააკვირდით ძალიან ბევრი ნარჩენების, ასე ვთქვათ, კომპონენტები, იქნება შეფუთვა, კონსერვის ხილები, ასე შემდეგ და რომელიც ქალაქებში კი, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად მოვლილია, მაგრამ დააკვირდით ტრადიციულ საზოგადოებაში სად მიდის ეს ნარჩენები, სადაც არ არის დაყენებული და ეს ურნები და ასე შემდეგ, მიდის ხევში. ხო, იმიტომ რომ მდინარე წაიღებს რა მნიშვნელობა აქვს. ეხლა ამ ნარჩენების დეპონირება, განთავსება გახდა ძალიან სერიოზული ქალაქშენებლობითი პრობლემაც დიდ ქალაქებში. ტრადიციულ საზოგადოებაში ეს არ იყო, მოგახსენებათ რატომ? მოგახსენეთ რატომ? გუშინ წინ თუ არ ვცდები, იყო სიუჟეტი ტელევიზიით, მე ტელევიზორს უყურებ, ბოდიშს ვიხდი, ბათუმელების დიდი პროტესტი. თუ ნახეთ, თუ მოისმინეთ, ან თუ ესე იგი თევზის ქარხანა, რომელიც საშინლად, ასე ვთქვათ, ნუ ყარს და უბედურთმე ნარჩენები და ასე შემდეგ, გააპროტესტეს, ჩვენ ასე ვთქვათ ეს smellscapes მერე შევეხებით, ანუ სუნების რელიეფს ქალაქში. მაგრამ ეს იყო დიდი პროტესტი, გადატანა უნდათ ამ ქარხნისა, იქედან ითხოვენ გადატანას ამ ტექნოლოგიის შეცვლას და ბოლო დროს თუ არ ვცდები, მასში ნაგავსაყრელზე ნორიოში თუ არ ვცდები, მარიამ თქვენ იყავით ხო ბოლოს? ნორიოს თუ ვიღაცა მითხრა ბოლოს ვიყავიო, წარმოუდგენელი სუნი დგას, ანუ შერჩევა აუცილებელია დასახლებაში, ხო? ანუ აქაც ნახეთ ზონირების ამბავია. ესე იგი, ჩვენი ხელობის საქმე ესეც. გაბატონებული ქარები, გრუნტის წყლები, ტექნოლოგია, ამ ყველაფრის მონიტორინგი და დაცვა და ასე შემდეგ.
რას ვერჩით იმ ნორეულებს, რომელიც ვეღარ სუნთქავენ იქ, ხო? ანუ ჩვენი ბრალიც არის გარკვეულწილად, ვინ შეარჩიეს ადგილი, აქ ეკონომიკაც არის, იმიტომ რომ ზიდვის მანძილებია და ასე შემდეგ. აქ ტექნოლოგიებიც არის, მაგალითად, გადამტვირთვავის სადგურების მდებარეობა, იმიტომ რომ ახსოვს დრო, როდესაც წყნეთში დიდი მშენებლობა ადრეც იყო და უნდა ეზიდათ დაუშვათ პირობითად ზემო წყნეთიდან, ესე იგი, იმისი გლდანის პოლიგონზე წამოგიდგენიათ, რომელიც ყვატყოფელი მძღოლი წაიღებს იქიდან და გადაყარა იმან სამშენებლო ნაგავი იყო თუ რა იყო, ხევში ჩაყარა ყველაფერი. ანუ ნახეთ, სივრცის განზომილება აქაც შემოდის, აი ამ ბუნებასთან ურთიერთობა. მაგრამ მეორე რამეა, ძალიან სიცოცხლის უნარიანია ურბანული კულტურა. იმ წუთზე რეაგირება ხდება, ნუ განვითარებულ ქვეყნებში განსაკუთრებით, მაგალითად შემოდის დაცული ტერიტორიების სისტემა, აქ არის მე მგონი ლაგოდეხის პარკის შესასვლელი თუ არ ვცდები აქ ეკოლოგიური ბილიკი ქვია, მე მგონი ასე აწერია და ასე შემდეგ, ანუ ეკოლოგიური განათლება შემოდის ნელ-ნელა, ასე რომ თვით იცით რა არის რეფლექსია რას ნიშნავს? აი მდგომარეობიდან გარედან გამოსვლა და შეხედო მდგომარეობას გარედან. ეს უფრო ურბანული კულტურის თვისებაა, ვიდრე ტრადიციული და ბუნებასთან მიმართებაში ამის შესახებ ძალიან კარგად წერს ლე კორბუზიე, ჩემი თაობის სათაყვანებელი ქალაქშენებელი არქიტექტორი, რომლის შემოქმედება ახლა რევიზიას განიცდის, არ დაგემალათ, რომ გარკვეული ხარვეზები იყო, რამაც იმოქმედა შემდეგ ქალაქ განვითარებაზე არც მაინც დადებითად, ფუნქციური ქალაქშენებლობა ეგრეთ წოდებული. ძალიან კარგად წერს, რომ დააკვირდითო განა გლეხყაცი ტყბება, ასე ვთქვათ, ადრიან დილას ცაში ტოროლას გალობით. არა, ამას აკეთებს ქალაქელი ადამიანი, რომლის სააზროვნო მექანიზმი მომართულია დიდ ქალაქში. ანუ ფასადებს, ასე ვთქვათ, აი ბუნების ღირსებას ამ შემთხვევაში. ნუ ეს შეიძლება საკამათოც იყოს, გააჩნია ახლა რა რომელი კულტურაა, ქართულ კულტურაშიც შეიძლება იყოს უფრო კარგი მაგალითები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკვე კულტურული რეფლექსია იმდენად აშკარაა, რომ მწვანე არქიტექტურა, მწვანე ეკონომიკა, მწვანე ენერგეტიკა, ეს თემები შემოდის და შემოდის. და ძალუმად არის შემოსული და ამას ვერ გავექცევით. არ ვერ ჩვენ დაპროექტებაში, ვერ ჩვენ ქალაქებში, სამწუხაროდ ამას ჩვენი პატივცემული ხელისუფლება ნაკლებად გრძნობს და მიმართავს ცოტა სხვა ხერხებს, როგორ გააუმჯობესოს ის სტატისტიკური მონაცემები ბალანსი, საბალანსო ერთეულებისა ქალაქში, თუ გნება თბილისში, მაგალითად 2007 წელს გაფართოვდა თბილისის საზღვრები, შემოიერთა რეკრეაციული ზონები და ერთ სულ მოსახლეზე გაცილებით უკეთესი ციფრი დაიდო. მოსახლეობა მიემატა მიზერულად, ვინაიდან ძირითადად სოფლები შემოემატა, მაგრამ ფართობი იცოცხლე. კოჯრის ტყეო, ბეთანია, ჩვენია უკვე თბილისია და ასე შემდეგ, მთელი ეს მასივი, მწვანე მასივი გავყოთ ერთ სულ მოსახლეზე, ვაჯობეთ სტოკჰოლმს. ხო, ადვილია, მაგრამ სინამდვილეში სხვა რამე, ამიტომ ხერხად თავაზობთ ურბანისტები ჩვენ, ჯერჯერობით არ გამოიყენება სამწუხაროდ ყოველთვის ყველგან, მაგრამ აი ცხეთაში სურს რომ გავაკეთოთ ეს, ეგრეთ წოდებული საბალანსო ერთეულები. არა ასეთი გამოთქმა არსებობს საშუალო ტემპერატურა ავადმყოფოში. ანუ ყველა შეაჯამო და გაყო ავადმყოფების რაოდენობაზე, ხო? ახლა კარგ შედეგს მიიღებ, იმიტომ რომ ზოგს კი აქვს 42 გრადუსი, მაგრამ ზოგი მორგშია, ხო? შუაზე რო გაყო, რაღაცა გამოგივა. გამოყავით ქალაქში ერთეულები, იქ ვნახოთ ერთ მოსახლეებზე რამდენი მოდის. პირობითად ძველ თბილისში რამდენია, მასე აღმაშენებელის რამდენია, იქ ხო საერთოდ გავანადგურეთ, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა ბაღ-პარკების სახით. ახლა კი რაღაცა ცოტა გონს მოვეგო, მე მგონი ჩვენი ქალაქის ხელისუფლება ამ კუთხით, სხვა შორის ძალიან საინტერესო იყო ეს დაგეგმარების ის კომპონენტი, მაგრამ ახლა ამაზე საუბარი არ გვაქვს. ანუ ბუნების თემა შემოდის ძალიან ძლიერად. აი ეს არის კიდევ ძალიან საინტერესო მომენტი. ქცევის ტერიტორიული განპირობებულობა. ტრადიციულ საზოგადოებაში ტერიტორიას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ სად როგორ იქცევა ადამიანი. ახლა ალბათ თქვენს გიგზნიათ, რომ უცხო ქალაქში სხვანაირად იქცევით, თბილისში სხვანაირად, თქვენ უბანში სხვანაირად, სხვაგან კიდევ სხვანაირად.
ანუ ეს არის ტერიტორიული წინასწარ განპირობებულობა ქცევის მოდელის აქცევის პატერნების როგორც სოციოლოგები იტყვიან, ანუ ნიმუშებისა. ეს განსაკუთრებით მთაში ჩანს. თქვენი ნებართვით სხვათ, ნუ ახლა ხედავთ, რომ ეს არის ინტერიერი სვანური დარბაზ-მაჩუბისა, მარცხნივ აღარ თარგმნე, თუ გნებავთ გზადაგზავ თარგმნი რუსულიდან ქართულად, მაგრამ წავიკითხავ და ვინც ვერ გაიგებს ამას, ორი სიტყვით ვეტყვი. ამას წერს კოვალევსკი, ეს არის სპეციალისტი, რომელიც რუსეთმა გამოაგზავნა 1880 წელს ამას, რომ შეესწავლა საქართველოს რეგიონები. ნუ რა თქმა უნდა, თავისი ინტერესები ჰქონდა. ასე ვთქვათ, კანონმდებლობის გამკაცრება, რუსიფიკაცია, კი ბატონო, ესეც იყო, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება ერთი რამე, რომ დიდ საკანონმდებლო რეფორმამდე, ეს არის 1800 თუ არ ვცდები 64 თუ 3 წელი, სპერანსკის რეფორმა ეგრეთ წოდებული, სამოქალაქო საქმეები საქართველოში ირჩეოდა ვახტანგ მეფის კანონმდებლობით. ხოლო ცისხლის სამართლის საქმეები ირჩეოდა რუსეთის კანონმდებლობით. აი სპერანსკის რეფორმის შედეგად შეიცვალა, მაგრამ დაგზავნილი იყო ხალხი სხვადასხვა რეგიონებში, რომ როგორი რეაგირება არის ადგილებზე ამ ახალ კანონმდებლობაზე. და წერს ეს კოვალევსკი მთის მთაზე წერს, чужеродец пользуется привилегиями гостя лишь до тех пор, пока остается вообще не с очагом. Стоит ему выйти за порог приютившего его двора, и обязанности хозяина охранять гостя от врагов и мстить за его обиду, как за обиду родственника, сразу прекращается. Ану, маспинзели, стумарикас маспинзелс, маспатроновс, რა თქმა უნდა ეს არის სტუმართ მასპინძლობის თემა და ესეც გვაქვს ასე ვთქვათ ამაში დამეხმარა ვახტანგი რა იყო ნიკო რომ გამახსენე რომ სტუმართ მასპინძლობაშიც არის ეს თემა რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულია ანუ დააკვირდით წაიკითხეთ თქვენით სტუმართ მასპინძლობიდან ეს ციტატა ესე იგი ტერიტორიული ესე იგი განპირობებულობა არის ქცევისა მე ვიცავ პატრონობ ჩემს სტუმარს მანამ სანამ აი ჩემს კარშია ამ შემთხვევაში კარი გაგებული არა როგორც არქიტექტურული ელემენტი არამედ როგორც აი რომ სახკარი პირობითად ტერიტორია აქედან მოდის ეს ურბანო ტოპონიმები როგორც არის წინამძღვრიად კარი მაგალითად ამ შემთხვევაში წინამძღვრის შვილების სამოსახლო დიდი ტერიტორია კარი აქედან მოდის დიახ, რა ხდება თქვათ ამ შემთხვევაში დასავლურ თუ გნებავთ ქალაქურ კულტურაში ამ შემთხვევაში ქცევის მოდელი არ არის ტერიტორიული, არის ინტერნალიზებული ადამიანის მიერ. ანუ თქვათ კეთილშობილი ადამიანი ყველგან მოიქცევა როგორც კეთილშობილი ადამიანი. ექიმი ყველგან მოიქცევა როგორც თქვათ ექიმი. ქურდი ყველგან მოიქცევა როგორც ქურდი. ანუ როლური ქცევა უფრო ვიდრე ტერიტორიული. რა სოციალური როლი აქვს? სოციალური როლი მოგესალმებათ, ხო, რაც არის რეალურად რას წარმოადგენს ადამიანი, რა ფუნქციები აქვს საზოგადოებაში და ასე შემდეგ. აი მარჯვნივ გვაქვს ეს ნიღბები ზევით. რა ვიცი, მე მგონია რომ არის ვენეციის, ვენეციის ნიღბები ცოტა სხვანაირია. ყოველ შემთხვევაში კარნავალია როგორც ჩანს და რატომ იცით? ვენეციის კარნავალის ეგეთია, რომ კარნავალის დროს ყველა იცვლება, თანაბარია, არავითარი ესე ვთქვათ სუბორდინაცია არ არსებობს, იქცევა როგორც უნდა, ხანდახან უწესოთაც ამის თავს უფლებას აძლევს თავის თავს, რომ განიტვირთოს რაღაცა შეიძლება შინაგანი ფსიქოლოგიური დაძაბულობისაგან. ანუ ესე იგი ტერიტორიული ქცევა ვიმეორებ ტრადიციულ საზოგადოებაში ექსტერიტორიული, ინტერნალიზებული, ანუ გათავისებული ქცევის მოდელი ფასეულობებზე აგებული არის, ასე ვთქვათ, თანამედროვე ურბანულ საზოგადოებაში. და აქაც ანეკდოტს მოვიშველიებ, ასე ვთქვათ, კუნძულზე მოხვდნენ, ასე ვთქვათ, ადამიანები, რამდენიმე ადამიანი და მათ შორის ინგლისელიც და გავიდა ერთი კვირა, მეორე კვირა, და ასე ვთქვათ, ესე იგი არავითარი ურთიერთობა კონტაქტები და მივიდე ერთი ეკითხება ინგლისელს რატომ ასე ვთქვათ არ ესაუბრები ამას და ჩვენ ერთმანეთსო არ ვიცნობთ ანუ თავისი როლი თქვა ჯენტლმენის როლი თუ არ გააცლეს ადამიანი მასთან ურთიერთობა არ შეუძლია ესეც ვერ დათმო იმ უკაცრიელ კუნძულზე ადამიანმა
ძალიან მნიშვნელოვანია და გამომდინარეობს როლებიდან სოციალური კონტროლის ფორმები. კონტროლი, არაფორმალური სოციალური კონტროლი ტრადიციულ საზოგადოებაში, ზემოთ არის ნაჩვენები, სხვა შორის არაფორმალური, ესე იგი, სოციალური კონტროლის პოზიტიური და ნეგატიური ფორმები არსებობს, ისევე როგორც ფორმალური კონტროლისა. ასე ვთქვათ, აქ მარცხნივ არაფორმალური სოციალური კონტროლის მხოლოდ ნეგატივია ნაჩვენები, მაგალითად, ჭორაობა, ხო? გაჭორვა ვიღაცის, ეს კონტროლია სოციალური, გარკვეულწილად, შემდეგ დატუქსვა, დასჯა, არა კანონისმიერი, არამედ დასჯა რაღაცა სხვა მეთოდებით, შეიძლება უბანში რაღაცა ცემა, გალახვა, ახალგაზრდობაში ჩხუბი და ასე შემდეგ, ეს სოციალური კონტროლია, ნეგატიური, ცხადია, მაგრამ არის პოზიტიურიც, მაგალითად, კარგი სახელი აქვს, ხო, ადამიანს იცნობენ, თამადად ირჩევენ ადამიანს, ეს მამაკაცებში მიღებულია, რომ რიგით კაცს ხო არ აირჩევენ თამადას, უნდა იყოს რაღაც გამორჩეული ადამიანი. ესეც ახალისება, იმასაც სიამოვნებს, ხო, თამადა არის არჩეულია. ქალაქში სხვანაირად არის ურბანულ საზოგადოებაში არის ფორმალიზებული სოციალური კონტროლი. აქაც დადებით და ისა უარყოფითია. კონტროლს ახასიათებს აკონტროლებს ინსტიტუციები. თანამედროვე საზოგადოებაში პოლიცია, მილიცია, ჯარი, პროკურატურა, რაც გინდა, ხო? ანუ ისე მოიქცე, როგორც ესაჭიროება ამ საზოგადოებას. მაგრამ ეს არის დამსჯელი ორგანოები, შეიძლება ასე ითქვას, მაკონტროლებელი დამსჯელი ორგანოები, მაგრამ არსებობს დადებითი პოზიტიური კონტროლი სოციალური, მაგალითად, ჩინმედლები, დაწინაურება, რაღაცა კიდევ სხვა რაღაც დიპლომის მიცემა, თქვათ კედლებზე რო აკრავენ რაღაცეებს, ანუ თქვათ ესეთი რაღაცა არის, ანუ პოზიტიური ავტორიტეტი დაუშვათ ადამიანის ამა თუ იმ სფეროში, ეს არის პოზიტიური, ასე ვთქვათ, სოციალური კონტროლი. სოციალური კონტროლის გარეშე არ არსებობს არც ერთი საზოგადოება, სხვადასხვა ფორმები აბსოლუტურად ყველგან, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ქართულ საზოგადოებაზე, მეტნაკლებად ვცდილობთ რომ დავრჩეთ ამ ფარგლებში. დიახ, მაინც დავუბრუნდეთ, იქ სადაც სახელმწიფო უძლურია ან ვერ ფარავს საკონტროლო სფეროებს, ჩნდება არაფორმალური სოციალური კონტროლი. მაგალითად, ქურდების ინსტიტუტი. ქურდების ინსტიტუტი არჩევს საქმეს და გარკვეული თუ თანხაზეა ლაპარაკი, გარკვეული პროცენტის ხარჯზე უგვარებს, ესე იგი, ფინანსურ პრობლემებს. არაფორმალური სოციალური კონტროლი, თქვათ, ტერიტორიული თვალსაზრისითაც არსებობს. აი თბილისის უბნებში თუ გნებავთ, დღემს იქვე სუცდება და მილევადია ეს კონტროლი, მაგრამ ესე იგი, ნახევრად საზოგადოებრივი სივრცის შემქმნელი იყო ეს კონტროლი, მაგალითად თბილისური ეზო, სადაც იყო ესე იგი, არა თქვათ ფორმალური, არამედ ნახევრად ფორმალური სოციალური კონტროლი, მაგალითად რო შეხვიდოდი ეზოში, ვიღაცა მეზობელს შეეძლო ეკითხა, ვისთან მიბრძანდებით, ხომ? ესე იგი, ვერ ერღოდი რა შენი საქმეა, იმიტომ რომ შედიხარ იმ ტერიტორიაზე, სადაც არის ესეთი ნახევრად საზოგადოებრივი სივრცე. ანუ ეს კონტროლი ქმნის ამ სივრცეს და ეს იყო ძალიან დადებითი მოვლენა იმ დროს, ყოველ შემთხვევაში დღეს ვითარება ცოტა შეცვლილია, ამასაც ვნახავთ და თუნდაც აი უბნის ასე ვთქვათ სიტუაციაში მაგალითად ქურდი არ ქურდობდა თავის უბანში. ეს გამორიცხული იყო ქურდობა. ასევე სხვა შორის ჩვენი არის ეთნოგრაფიული ლიტერატურა, მათ შორის ხევსურეთზე, სადაც პირდაპირ წერია, რომ ხევსური არასოდეს მოპარავდა თავის მეზობელს რამეს. ძირითადად ქურდობა და იყო ქურდობა, საკმაოდ გავრცელებული, ითვლებოდა ვაჟკაცობათაც, მათ შორის ესე იგი საქონლის მოპარვა, ხან ჩეჩნები იპარავდნენ, ხან ხევსურები იპარავდნენ, ეს იყო საგმირო საქმე და ნაქურდალი მოქონდა ხევსურულ სოფლებში, თავისუფლად, ღიად და ითვლებოდა საქმედ. ანუ ესეც ტერიტორიული ქცევის ერთ-ერთი ელემენტი იყო. ქალაქში გადმოტანილი ეს მოდელი, ასე ვთქვათ, არ პასუხობს თანამედროვე ცხოვრების სტილს და ამდენად ადრე თუ ვინ გადავარდება. ეხლა კიდევ ერთი შედარება ფაქტორების. ერთგვაროვნება ტრადიციულ სოფელში ერთგვაროვნება.
ერთგვაროვნება აბსოლუტურად ყველაფერში შეიძლება ითქვას. აქ არის უბრალოდ ნაჩვენები განსახლება მარცხნივ ერთგვაროვანი ბუტერბროდივით გადასმული ასე ვთქვათ სახლებია. თქმა უნდა იქნება სადღაც იქ ეკლესია იქნება, სასაფლაო იქნება, წყარო იქნება, მაგრამ ამოიწურა ამით. თუ ტრადიციული სოფლის დასახლებაა. ქალაქი იმით გამოირჩევა არის მრავალფეროვნება, ყველაფერში აბსოლუტურად. დაწყებული პროფესიებით, ახლა მე დარწმუნებული რომ მარცხენა კადრში ამ სახურავ ქვეშ რამდენიმე 3-4 პროფესიის ადამიანი ცხოვრობს, შეიძლება 5 პროფესიის ადამიანი, ალბათ მეტი არა. მარჯვნივ დაჩვენებია მე თუ არ ვცდები მე-17 თუ მე-18 საუკუნის პარიზის ქუჩის ვაჭრების სპეციალიზების რაოდენობები. აი როგორ ვაჭრობდნენ ქუჩის ვაჭრობა, რამდენი სპეციალიზაცია იყო. თუნდაც მრავალფეროვნება ამაშია დანახული. მრავალფეროვნება ეთნიკური, იმიტომ რომ ეთნოკონტაქტურია ქალაქი როგორც ასეთი. და ახლა ჩვენ გვიკვირს რომ აი არაბები მოვიდენო, ისინი რა ქვია, ირანელები შემოიჭრენო და ასე შემდეგ და გვავიწყდება რომ რამდენი საუკუნე იყო თბილისი ირანელების ხელში და იმაში, ანუ ეს ქალაქის ბუნება, ამას ვერ გაექცევი. ყველგან არიან ეს ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენი ქართველობაც არის ყველგან უკვე გასული. ნიუ-იორკში თლა დასახლებებია, ლიტალით უგნებავთ, ხო, ჩაინატაუნი და ასე შემდეგ. ბეტონებო, ამას ვერ გავექცევით ჩვენ. ეს იქნება, უთუოდ იქნება, იმიტომ რომ ეკონომიკაზეა უკვე აგებული ყველაფერი და არა რაღაც იდეოლოგიაზე, ამას ვერ გავექცევით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ კონტროლი არ დააწესოს სახელმწიფომ. რა ვიცი, რამდენად აკეთებს ამას, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აგენტურაც უნდა იყოს შეგზავნილი ამ სათვისტომოებში და ასე შემდეგ, რომ ტერორიზმის ბაცილა აქაც არ შემოვიდეს. ანუ ახალი ამოცანები ჩდება სივცითი საკითხებიც. მაგალითად დავით აღმაშენებლის ერთი მონაკვეთი უკვე ასე ვთქვათ თურქულ, ირანულ რესტორნების ხელშია, ხო? პრინციპში. კარგია თუ ცუდი, არ ვიცი, ბუნებრივია ყოველ შემთხვევაში. მოუგოს ქართველმა ეკონომიკა და გააძევოს იქედან, ვერ უგებს ჯერჯერობით სამწუხაროდ. ესეც არის, ანუ ეკონომიზაცია ძალიან სერიოზულია. ეთნოკონტაქტური არის ქალაქები, გაბატონებო და ბატონებო, და არა სოფლები. თქვენ ძნელად დაასახელებთ სოფელს, სადაც იყოს შერეული მოსახლეობა. არის, მაგრამ ცოტა, ასეთ სოფელი ცოტაა. უფრო ცალკე სოფლად არის, თქვათ, აზერბაიჯანული სოფელი, სომხური სოფელი და ასე შემდეგ, გამიჯნული ერთმანეთისგან. ქალაქში ასე არ არის, თუმცა ძველ თბილისში იყო უბნები, ცხადია, თათრის მოედანი ტყუილა არ ქვია, მეიდანს, ხო? იქ ცხოვრობდნენ მუსლიმები ცხოვრობდნენ, ალაბარში სომხობა იყო ძირითადად, ასე ვთქვათ, სოლოლაკიც უკვე ახალი ბურჟუაზია შემოვიდა, ქართველობა თითოეულად თუ იყო სარაჯიშვილის რანგის ადამიანები, ძირითადად რუსები, სომხები, ჩვენი ინტელიგენცია მარცხენა სანაპიროზე, სადაც ილიას სახლი, მუზეუმიც არის, იქ ასე ვთქვათ, სახლობდნენ ჩვენები, ჩვენი ინტელიგენცია უფრო იქეთ იყო, იმიტომ რომ მასეც იყო დამოკიდებული, მიწის ფასზეც იყო, იმდენი საშუალება არ ჰქონდა ჩვენებს და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მრავალფეროვნება ბუნებრივია არის ქალაქის ერთ-ერთი სერიოზული თვისება. არჩევანი არის შემდეგი ძალიან დიდი ღირსება ქალაქისა. ყველაფრის არჩევანი აბსოლუტურად შესაძლებელია ქალაქში. შეზღუდული არჩევანი სოფლად. ნუ ამ შემთხვევაში თქვათ ვიზუალში ისე მოხდა რომ აქ არის სურსათის არჩევანი, აი ქალბატონი ქალაქის ერთ-ერთ იმაში ალბათ იმაში აქვია ჩვენ კარფურში დგას ალბათ და არ იცის რა აირჩიოს და იცი თქვენ ასეთი ანდაზაც არსებობს, გაქვს არჩევანი, გაქვს თავის ტკივილი. როცა ბევრია, დიდია რაღაც არჩევანი, გიჭის არჩევანის გაკეთება და როცა 2-3 რაღაცა იყო და საბჭოეთის პერიოდის მახსოვს რამე გამოჩნდებოდა, ხალხი ესეოდა ყველაფერს. და იყო ბედნიერი ამით. და აქ სოფლის პატარა დუქანი, ახლა უთუოდ ეწერება მას მარკეტი ან სუპერმარკეტი შეიძლება, რაღაც მაროს სუპერმარკეტი, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. არჩევანი, მაგრამ არა მარტო პროდუქტის, ყველაფრის არჩევანი. არჩევანი დავიწყოთ მეგობრების წრის, არჩევანი, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს პროფესიის არჩევანი, შეიძლება იყოს მეუღლის არჩევანი, ან პარტნიორის არჩევანი თუ გნებავთ, ხო, გაცილებით ფართია და მეტია და ასე შეუზღუდავი პრაქტიკულად, თავისუფალი დროის გატარების არჩევანი,
ბევრი რამე, ქცევის მოდელის არჩევანი, როგორ იქცევით, ჩაცმა, დახურვა და ასე შემდეგ, რადგან გაცილებით ნაკლებია ქალაქში არაფორმალური სოციალური კონტროლი, ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე ახალგაზრდული ჩაცმა დახურვაც, თვის ვარცხნილობას თუ გნებავთ, სამკაულებიც არის არა ისეთი, როგორიც ჩემ თაობას ჰქონდა ან მოსწონს, თუნდაც ახლა, მაგრამ ეს არის მათი არჩევანი და მივესალმებით ამას, იმიტომ რომ არჩევანია და გათავდა. და გაცილებით უფრო დისკომფორტულად იგრძნობს თავს ასეთი ახალგაზრდა, სადმე მთაში, სოფელში, ესეც იცვლება, იმიტომ რომ ვიმეორებ, რომ იმ კონტინუუმში ნელ-ნელა ჩვენი მთელი საზოგადოება მოძრაობს ურბანულისკენ, მოძრაობს სოფლის ჩათვლით, მაგრამ გააჩნია რომელი პარამეტრში სადავართ. ეგეს უნდა გავითვალისწინოთ. ანუ არჩევანზე შევთანხმდით, რომ ასეა, სოციალური უძრაობა მარცხნივ და სოციალური მობილობა მარჯვნივ. შიშობ, რომ ეს ახალგაზრდა გოგონა მწველავი, ალბათ მთელი ცხოვრება იქნება მწველავი, არის ამის შანსი. არ ვიცი, შეიძლება ეს მას აწყობს, უხარია, მაგრამ ბევრი ახალგაზრდა ცდილობს ქალაქის გარემოში მოხვდეს, იმიტომ რომ სოციალური მობილობა განახორციელოს თავისი. მობილობა ორი სახის არსებობს, სოციალური და ტერიტორიული, ანუ სივრცითი მობილობა, ჩვენ ვლაპარაკობთ სოციალურ მობილობაზე, ანუ კარიერა, პროფესიონალიზმის ზრდა, ცოდნის მატება და ასე შემდეგ. და ქვემოთაც ეს მშვენიერი ახალგაზრდა 17 წლის ყოფილა და თვარცები მიხელი ქვია, ხო? თვარცები იმაში ინტერნეტში. ალბათ ეს გააგრძელებს ამ ტრადიციას, მე არ მომფორ ეს ცუდია. პირიქით, თუ არ იქნა ასეთი ადამიანები, ჩვენ გუდისყელს ვეღარ მივირთვებთ. რომელიც არაჩვეულებრივად გემრიელია, კარგია და კარგია რომ ფასი მოემატა, კარგად მოემატა ფასი და მეტიც კი უნდა ღირდეს. ანუ უნდა უღირდეს ეკონომიკურად მაინც. თქვა ამ ახალგაზრდას რომ დარჩესი, გააგრძელოს ეს თავის საქმიანობა და ამ გოგონამაც, ასე თქვა, მოგვამარაგოს, ქალაქი მოამარაგოს თავისი, თქვა, პროდუქციით. მაგრამ ახალგაზრდობა იმისია ახალგაზრდობა, რომ ეძებს ზრდის განვითარების, კონტაქტების სხვა არეალებს, რასაც პოულობს ქალაქში. ზემო სლაიდზე შემთხვევით არ არის, რომ პირველ რიგში აღმოჩნდა 4 თუ 5 აღსაყალი, ანუ თეთრთმიანი ჯენტლმენი, ეს არის რაღაცა ტრენინგი ტარდება, არ მახსოვს რა თემა იყო, იქ ეწერა ყოველ შემთხვევაში, ანუ სხვა პრინციპია. იცით, მთელი ცხოვრების განმავლობაში კარიერული ზრდა, ცოდნის მომატება, ასე ვთქვათ, long life learning, ეგრეთ წოდებული ინგლისურად, ცხოვრების განმავლობაში სულ უნდა სწავლობდე რაღაცას. ეს არის, ასე ვთქვათ, სოციალური მობილობის წინაპირობა, სოციალური მობილობის კარიერული ზრდა და აი ქვევით უხარია ამ სიმპათიური ახალგაზრდას, რომ ამდენი რამე აქვს იქ ღირსება, ფორმალიზებული ღირსება კედელზე გაკრული, ამდენი სერტიფიკატი აქვს, ამდენი დიპლომი აქვს და გახარებულია კაცი, თავის CV ალბათ უკვე დაბეჭდილი აქვს, ან ბეჭდავს და აგზავნის. ესე იგი, ესეც აი ფორმალიზება არის ამ სოციალური მობილობისა. სხვა შორის, თუ ერთ პოლუსზე ჩვენ გვაქვს დაუშვათ ქართული სოფელი ამ ჩვენ მსჯელობაში, ნუ მეტნაკლებად რეგიონული სოფელი ავიღოთ, მეორე პოლუსი ურბანული ცხოვრების, ნუ ასე ალბათ ესე უწოდებენ ხოლმე ხანდახან ტერმინალი, ანუ საბოლოო არის ნიუ-იორკი, რა თქმა უნდა. ყველაფერი, რაც ურბანული კულტურასთან არის დაკავშირებული, არის კონცენტრირებული ნიუ-იორკში. ამისთანა ქალაქი მეორე არ არსებობს. გლობალური ქალაქი რამდენიმეა ვიცით, ნიუ-იორკი, ლონდონი, ტოკიო, ძირითადად ეს სამი, მერე წამოეწევა პარიზი და ფრანკფურტი, შანხაი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნიუ-იორკში არის ყველაფერი კონცენტრირებული. და რა არის საინტერესო, რომ ნიუ-იორკი, იმდენად ნიუ-იორკი არის, როგორც საერთოდ შეერთებულ შტატებში, აი ეს მობილობა, სოციალური მობილობა არის გადაჯაჭვული ტერიტორიული მობილობასთან. ჯერ ერთი ახალგაზრდა, რომელიც ამთავრებს კოლეჯს თუ რაც არის, არავითარ შემთხვევაში ოჯახში არ რჩება. თუნდაც იყოს უნივერსიტეტი გვერდზე, სხვირწინ, მიდის სხვაგან, სხვა შტატში მიდის. ესე იგი, სამსახურს ეძებს მთელი შეერთებული შტატების ფარგლებში და წელიწადში ერთხელ ჩამოფრინდებიან ოჯახში და ეს არის მათი, ასე ვთქვათ, ურთიერთობები. არა ეს მარტო, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ეგ არის. და რო ნახოთ ინტერნეტში, ასე ვთქვათ, საშობაოდ თვითმფრინავების რაოდენობა შეერთებული შტატების ცაში საოცარი სურათია. ახლა ვერ ჩავდე ახლა აქ, მაგრამ ესე იგი მთელი ამერიკა არის დაძრული. და არა მარტო ახალგაზრდები,
მაგალითად შეერთებულ შტატებში ყოველ 5 წელიწადში ოჯახი იცვლის საცხოვრებელს, როგორც წესი, გადადის გადმოდის, იმიტომ რომ პრიორიტეტებს შორის არ არის პირველი ადგილი ეს ფესვგადგმული სათემო ურთიერთობები. არა, პრიორიტეტებს შორის პირველი სამსახური, კარიერული ზრდა, ხელფასის მატება, პრესტიჟის მატება. აი ეს არის მათი, აი რომ შევადაროთ ჩვენ ტრადიციულ ფასეულობებს, ხომ? ასე არ არის. ჩვენთანაც ნელ-ნელა იცვლება ეს, აქეთკენ მიდის საქმე. მაგრამ ძალიან ვაფასებთ ურთიერთობას, ძალიან ვაფასებთ ჩვენ ფესვებს, სადავართ გაზრდილები, გარემო, ნოსტალგია და ასე შემდეგ. ასე არ არის იქ მოწყვეტილებიერია. ამიტომაა რომ იქ ეხლა ისევ არქიტექტურას უბრუნდები, რომ იქ ძალიან ფართედ არის გავრცელებული ინტერიერის სპეციალიზაცია, იმიტომ რომ ჩვენი ბინები, ჩვენი სახლები, აი ჩვენი ბუდია, ხო მეთანხმებით, ხო? ისე გვაქვს მოწყობილი, რომ იქედან ფეხის დაძვრა გვიჭირს. მაგრამ ეს ბოლო დრომდე ასე იყო, მაგრამ ეხლა ახალი ქართველების ფული, ვისაც აქვს ბევრი, ის უფრო იცვლის ამ ასე თქვათ ბინებს და ინტერიერებს უკეთავს სპეციალისტებს. რა ფერის ფარდა, რა ფერის ეს ავეჯი და ასე შემდეგ. ნუ ყველა არა ცხადია, მაგრამ შტატებში ძირითადად ასეა, ანუ ამას იმდენ ყურადღებას არ აქცევენ როგორც ჩვენთან, ვინაიდან სხვა ინტერესები გააჩნიათ უფრო. ყველაფერი შედარებითია, მაგრამ მაინც. ეხლა სივრცითი უძრაობა და სივრცითი მობილობა. ეს არის გზის გაწმენდა საქართველოს ომერგა მთიან სოფელში, რომელ მობილობაზეა, რა ქვია, სივრცით მობილობაზეა საუბარი. ხელმარჯვნივ გვინდოდა გვეჩვენებია რუსთავ-თბილისის კავშირი, იმიტომ რომ მობილობა, ამ შემთხვევაში სივრცითი მობილობა ტერიტორიულ ნიშნავს აგრეთვე კომიუტერებსაც, კომიუტერები მოგესალმებათ, ადამიანია კომიუტერი, ვინც ცხოვრობს ერთ მუნიციპალიტეტში, მუშაობს სხვა მუნიციპალიტეტში, ან სწავლობს სხვა მუნიციპალიტეტში, ეს ტრანსსასაზღვრო გადაადგილებები ყოველდღიური, არა დარჩენით. ეს არის აგლომერირების ერთ-ერთი ძალიან მძლავრი ფაქტორი, აქაც პროფესიულ სიფრთხეში გადავდივართ, რომ დღემდე მართალია კანონმა აღიარა უკვე რომ აგლომერაციის ცნება არსებობს ჩვენ კანონმდებლობაში, მაგრამ ვიბრძვით იმისთვის, რომ დაიწყოს მუშაობა თბილისის აგლომერაციის სივრცით ტერიტორიულ დაგეგმვაზე. ანუ ეს არის მცხეთა, თბილისი, რუსთავი, გარდაბანი. უკვე მიღწეული ის რომ თბილისმა აღიარა რომ არის ბირთვი აგლომერაციის, რუსთავის გენგენგმა აღიარა ეს, გარდაბანს არ გააჩნია სამწუხაროდ და მცხეთაზე მუშაობთ ახლა და გვინდა ეს კარგად ბარაქიანად ჩავდოთ ეს თემა, რომ მცხეთის განხილვა შეუძლებელია აგლომერაციული კავშირების გარეშე. მცხეთის განხილვა შეუძლებელია თბილისისგან მოწყვეტით. და რატომ ორხრივი კავშირია, თბილისელებს მცხეთა უნდათ გარკვეულწილად როგორც აგარაკი, მეტნაკლებად ესეც არის, მცხეთელებს ჭირდება თბილისი როგორც სამუშაო ადგილები. ბევრი მცხეთელი მუშაობს თბილისში. შეიძლება უფრო ნაკლები თბილისელი მცხეთაში, მაგრამ ეს კავშირები არის. აი ნახეთ, სივრცითი მობილობას როგორ გავყავართ დაპროექტების რაღაცა სტადიაზე, რაც აუცილებელია და გარწმუნებთ, რომ ესე იგი ჩვენ მივახსევთ იმას, დავარწმუნებთ ხელისუფლებას, რომ ეს აუცილებელია, სხვა შორის დაიწყო უკვე ამაზე მუშაობა, რომ ქვეყნის სივრცითი მოწყობა იქნება თემა, სერიოზული თემა გაისათ უკვე. რატომღაც იწვევენ უცხოელებს ამის გადასაწყვეტად გერმანელებს და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ პოტენციალი გაგვაჩნია, რომ ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ ჩვენი საკითხები ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა ექსპერტიზა იყოს, კინა ამერიკული, გერმანული, მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა რატომ რუსთავი, რატომ ავირჩიეთ? ნახეთ რა საინტერესოა. ეხლა რეჟისურამ რომ არ შემიშალოს, რომ ავდგე და იქ დავხაზობ, გეტყვით სიტყვიერად და თქვენ წარმოიდგენთ, რომ არქიტექტორები ვზანდებით. თბილისს რუსთავს შორის ეს ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია არსებობს, ხომ მეთანხმებით. რუსთავიდან შემოდის ესენი, რა ქვია, სამარშრუტო ტაქსები, გლდანში არის ერთი ვაკეში მოდის, ერთი სპორტსასახლესთან მოდის, ერთი სადგურში მოდის და ასე შემდეგ. ანუ ეს უკვე ერთი ორგანიზმია. ვერ გავექცევით ამას. მაგრამ რა არის საინტერესო? აი ეს ინტენსიური კავშირები აგებულია ძირითადად რაზე? აი ამ ყვითელ მიკროავტობუსებზე. არცად სოფლიოში მიკროავტობუსებზე და ავტობუსებზეც კი აგლომერაციული კავშირები აგებული არ არის. ყველგან არის მატარებელი. მატარებელი, დრუშევით მუშაობს და გვინახავს ფრანგული ფილმები, განსაკუთრებით ინგლისური, ხო? დილით შემოდის ბანკანზე მატარებელი, გადმოდის ეს ხალხი, პიკი საათია, მერე უკან ბრუნდებიან, საღამოს მიდიან უკან, დრუშევით მუშაობს ეს. იმიტომ რომ ბევრი მგზავრი გადაყავს, უსაფრთხოა, ვერ ვიტყვი რომ იაფია უფრო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი რამე რუსთავის შემთხვევაში გართულებულია, თუმცა ჩვენ ჩადებული გვაქვს
რეგიონული, ასე ვთქვათ, ვიწრო ლიანდაგიანი რკინიგზის კონცეფცია, წითელი ხიდიდან გარდაბანი, რუსთავი, აეროპორტი, თბილისი, მცხეთა და ნატახტრის აეროპორტი. აი ეს არის იდეა, კონცეფცია, იმიტომ რომ ჩვენი პროფესია ხვალინდელ დღეს ემსახურება და არა წუთიერ მოგებას, რაც პოლიტიკოსები აზროვნებენ, არჩევნებამდე, ხომ მეთანხმებით. ჩვენ არა გვაქვს ამის უფლება. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ საზოგადოებას და ქვეყანას მისი განვითარების პერსპექტივა. ამიტომ ქვია ურბანისტები და ქალაქმშენებლები. სხვათა შორის, რუსთავს გააჩნია სადგური, აი მარჯვნივ ხედავთ ამ სადგურს, რომელიც ბოლო დრომდე იყო გავერანებული, თუ არ ცდები ახლა მიდის რეაბილიტაცია, ხო? რეაბილიტაცია მიდის, ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხარო რა მოხდა, სამწუხარო კი არა, ბუნებრივი. როდესაც იგეგმებოდა რუსთავი როგორც ქალაქი, ეს არის ომის შემდგომი პერიოდი, დაიწყო 54 წელს, ეს იყო ინდუსტრიული ობიექტი პირველ რიგში, სად უნდა განთავსებულიყო რუსთავის მეტალურგიული კომბინატი. ჯერ ერთი უნდა ყოფილიყო ამიერკავკასიაში. მეორე უნდა ყოფილიყო იქ, სადაც ბევრია ტექნიკური წყალი. წყალი ჭირდება ბევრი მას. და იყო ალტერნატივები თბილისის შემოგარენი, რუსთავი და იმდროინდელი კიროვაბადი, დღევანდელი განჯა. და გადაწყდა ეს ყველაფერი ცეკას მდივნის კაბინეტში, ამაზე ჩარკვიანი წერს თავის მოგონებებში, ძალიან საინტერესო მოგონებები აქვს, ვინაიდან ქალაქგეგმარებით იდეები ბევრი იწყდებოდა თქვა ზემოთ კაბინეტებში. ახლა ვერ გეტყვით როგორ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კი გადაწყდა რომ რუსთავი იქნება. მაგრამ ისევ იდეოლოგია იმდროინდელი ყველა ქალაქი ახმული იყო როგორც ავტონომიური წარმონაქმნი. არ იყო განსახლების სისტემა, აგლომერაცია და ასე შემდეგ, ითვლებოდა ბურჟუაზიულ გადმონაშთად, უბრალოდ ბურჟუაზიულ იდეად აგლომერაცია. ყველა ქალაქი უნდა ყოფილიყო თვითკმარი და მათ შორის უნდა ყოფილიყო კარგი მაგალითი ჭყალებში რუსთავი და რკინიგზა გავიდა რუსთავამდე, იქედან განივი ღერძით შემოდიოდა ქალაქის ცენტრამდე და აი დაკავშირებულია თბილისთან, მეტი რა გინდათ. ნახეთ რა ქნა ურბანიზაციამ, რა ქნა ქალაქის ბუნება, იმიტომ რომ ქალაქს თავისი ბუნება გააჩნია. ის ყოველთვის არ ემორჩილება არც არქიტექტორს, არც პოლიტიკოსებს, არც არავის. ფუნქციური კავშირები თავის თავადი რამეა, ხანდახან ყალიბდება თვითონ. იბრუნა პირი თბილისისკენ. ხომ მეთანხმებით, რუსთავი ვითარდება თბილისის მიმართულებით. ამას აქვს როგორც ეკოლოგიური მომენტი, იმიტომ რომ იქეთ განვითარებას სამხრეთ აღმოსავლეთით ბლოკავს კომბინატი და მერე საზღვარი პლუს ეკოლოგია, ხო, ზონა აქვს, დაცვის ზონა, კილომეტრი ნახევარი მაინც უნდა იყოს და წამოვიდა ახალი რუსთავი, წამოვიდა თბილისისკენ. 7 კილომეტრია გონი გარღვევა, მეტი კი არა, შეიძლება 5-იც უკვე. ნუ ჯერჯერობით შეჩერებულია თითქოს, მაგრამ ახალმა გენგებმა მაინც აქეთ დაჭრა ნაკვეთები თბილისისკენ. როგორ შეიძლება რკინიგზას ხო ვერ წამოიღებ აქეთ? ანუ გადავიდა აქცენტი მიკროავტობუსებზე, რაც არის ძალიან დისკომფორტული. მე მიგზავრია რუსთავში და ვიცი და რაჯობი იმას რომ ან დიდი ავტობუსი მაინც იყოს თუ ელექტრო ის არა. რატომ არ არის? იმიტომ რომ მიკროავტობუსების ინტერესები, ფლობელების ინტერესები აქვს ჩართული. არადა მიგრაცია არის ძალიან ძლიერი და ეს ბუნებრივია და სხვა შორის მე მინდა გითხრათ რომ ახლა ზოგი თქვენგანი რუსთავში ნამყოფიც არ არის ალბათ ბოლო ხანს რა. რუსთავი გახდა მშვენიერი ქალაქი, ჩვენში დარჩეს. აი ესე იგი საბჭოთა დროინდელი დაგეგმარება, განიერი ბულვარი თუ გნება, ჯერჯერობით მწვანე სივრცეები და აგლომერაცია რითი არის საინტერესო საათნახევარი გავიდა აქ ალბათ 5 წუთში შევაჩერებ საუბარს. რატომ არის თბილისის აგლომერაცია საინტერესო და საჭირო? ეს არის საერთოდ სოფლიოში როდის აგლომერაცია ხდება ქალაქებისა, ქალაქები ეძებენ თავის პროფილს, ეკონომიკურ, სოციალურ, კულტურულს და ასე შემდეგ. გადაწყვეტილია ყველაფერი ჩვენთან უკვე. ანუ წინასწარი კვლევითი სამუშაო აღარ არის საჭირო. რამდენს იღებს 60%, ხო? კვლევითი სამუშაო დაახლოებით ქალაქგეგმარებაში. გადაწყვეტილია მცხეთა რა არის? ტურიზმი, მიმლოცველობა, რეკრეაცია, ხო? თემა. შემდეგ ჩამოვუყვეთ თბილისი, მრავალფუნქციური დედაქალაქი, პოლიტიკური ცენტრი, კულტურული ცენტრი, სასპორტო ცენტრი, განათლების ცენტრი, რუსთავი, კარგი გაგებით ტექნოპოლისი. იმიტომ რომ ჯერ ერთი არის საკმაოდ ტერიტორიები ჯერჯერობით აუთვისებელი. იაფია შედარებით, მაგრამ მატულოს ფასი საკმაოდ მკვეთრად. იმიტომ რომ დღეს უფრო ადვილია რუსთავიდან თბილისის ცენტრში მოხვედრა, ვიდრე გლდანიდან თბილისის ცენტრში მოხვედრა ამ გადატვირთული მოძრაობის გამო თუნდაც.
და პრობლემა არის bottlenecks რო უწოდებენ, ვიწრო ყელი არის თბილისში შემოსასვლელი. ის ავტობანი რო გაივლის და მე რო დაეჯახება თბილისის განშენიანებას, ხო? მაგრამ ესეც გვარდება, გაკეთდება ესეც. ხო. და შემდეგ ტექნოპოლისი, რუსთავი, ვინაიდან საწარმოო ბაზა არსებობს, ჯერჯერობით კიდევ ტექნიკური ინტელიგენცია დარჩა, მუშები არიან, კვალიფიციური მეტანკლება ჯერ კიდევ და გარდაბანი, როგორც ენერგეტიკული, სასოფლო-სამეურნეო, საბაჟო, თუ გნებავთ, სასაწყობო ჰაბი. აი ეს არის უკვე თემა, რომელიც გადაწყვეტილია. ამას უნდა მარტო დადება, ასე ვთქვათ, ელექტრონულ ფორმატში და ქაღალდზე დადება და ამის დამტკიცება. რატომ არის საჭირო, იცით? ერთიანი ბაზარია, შრომითი ბაზარი ერთიანია უკვე, მიწის ბაზარი ერთიანია უკვე, საბინაო ბაზარი ერთიანია უკვე პრაქტიკულად, ხო? საბინაო ფონდის ბაზარი. ეკოლოგია შეუძლებელია, რომ ასე ცეხვივი დაჭრა აგლომერაცია და აქ ერთი ნორმები დასახო, აქ მეორე ნორმები დასახო, შეუძლებელია, ხო? ეს ყველაფერი. ასე რომ ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე, პერსპექტივა, რომ ასე ვთქვათ, აგლომერაციული კავშირები გაძლიერდეს. რუსთავის სადგურის აღდგენა, რა თქმა უნდა, აუცილებელია და საჭიროა. ჯერ ერთი გარანტირებული მგზავრობა, ანუ შედარებით იაფი მგზავრობა, მაგრამ რა თქმა უნდა, განრიგი უნდა იყოს ისეთი აწყობდეს მოსახლეობას, ვინც სამუშაოდ მოდის თბილისში. მეგობრებო, საათნახევარი მეტი გავიდა. მე დაახლოებით გეტყვით, რაზე შეიძლება გქონდეს საუბარი თუ შევწყვეთ დღეს ახლა ამ წუთას. ქალაქჩენებლობა ტრადიციული და ფოლკლორული, ანუ და პროფესიული მოსახლეობის აღწარმოება, ოჯახის მოდელი, ეგეც ძალიან საინტერესოა ტრადიციულ საზოგადოებაში. ესე იგი, ეს არის პატრიარქალური, პატრილოკალური, მრავალთაობიანი და მრავალშვილიანი. ზოგი ნათელია, ზოგი არა. პატრიარქალური, ანუ მამა არის ოჯახის უფროსი, ესე იგი, პატრილოკალური ნიშნავს იმას, რომ თქვათ, ესე იგი, ახალი ოჯახი თუ იქმნება, თქვათ, შვილს, ვაჟს მოყავს ცოლი, აქ მოყავს, თუ არ არის საშუალება, თქვათ, ასე ვთქვათ, სხვაგან იცხოვრონ, ამიტომ ამან შემოიტანა საქართველოს ასეთი სოციოლინგვისტური ტერმინი, რომ ზეციძეო, თუ გაიგიათ ასეთი რამე. ხო, ვინც მოდის ქალიშვილის, ცოლის ოჯახში მოდის აცხოვრებლად, არ იყო ეს მიღებული. მრავალთაობიანი გასაგებია და მრავალშვილიანის გასაგებია. ესე იგი, დღეს ტენდენცია, მეგობრებო, ძალიან აჭრელდა ოჯახის მოდელები და ვერ გავბედე, ასე ვთქვათ, არ შევედი ამ სფეროებში. იგულისხმება ერთსქესიანი ოჯახები, სხვა და სხვა, შევიზღუდე რითი. ის რაც მოგცა მე-19 საუკუნის გერმანიის რეალობამ, რაც შემოვიდა ჩვენთან საბჭოთა პერიოდში, ეს არის ნუკლეარული ოჯახი. ნუკლეარული ოჯახი არის ორთაობიანი ოჯახი, ნუკლეოს ლათინური სიტყვა ნიშნავს ატომს, ატომგულს, რომ ამაზე უფრო ვერ დაიშლება, თუმცა ერთკაციანი ოჯახებიც არსებობს, უფრო შინამეურნეობას უწოდებს ახლა უკვე არა ოჯახი, ტერმინი აღარ არის ოჯახი, სტატისტიკური ტერმინია შინამეურნეობა. ოდნავ განსხვავდება ოჯახისაგან და თქვათ ეგალიტარული ოჯახი, აი ნაჩვენებია და ორშვილიანი ოჯახი. ესეც გერმანულია, Zwei-Kinder-System ეგრეთ წოდებული. ახლა საქართველოშიც იყო გავრცელებული სისტემა, ახლა მადლი ღმერთს მე მგონი ცოტა რაღაც შეიცვალა მატებისკენ, თუნდაც პატრიარქის მიერ ნათლობა და რაღაცა და მიცემულია რაღაცა სტიმული და კიდევ ჭირდება სტიმულირება ამას, რა თქმა უნდა. ახლა რატომ არის საინტერესო და ამ თემით მე ვთქვათ დავხურავ, ასე ვთქვათ, ჩემს მოხსენებას. ოჯახის ნუკლეარიზაცია, ანუ დაშლა ოჯახისა, გასვლა ახალგაზრდა ოჯახის მშობლების ოჯახიდან, ეს არის ქალაქური ტენდენცია. იწვევს დაგეგმარებაში ბინების ნომენკლატურის ცვლილებას. მეტი ფასიედება და მეტი საინტერესო მცირე ბინები, პატარა ბინები და მე მგონი ფასიც ესე 1 კვადრატულ მეტრზე გადათამაშებული თუ არ ვცდები, ყოველ შემთხვევაში ინტერესი მეტია. ინფლაციის და მეორე პერსპექტივაში კიდევ თქვათ გაიზრდება, გაფართოვდება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთ-ერთმა დოქტორანტმა, სხვა შორის ჩემმა დოქტორანტმა, სადოქტორო დაისვა თბილისის სოციოლოგიური საკითხები ბინაჩვენებლობაში და გამოავლინა, უბრალოდ დაადასტურა ის, რაც სხვა ქალაქებისთვის
ჩვენი კულტურის, ასე ვთქვათ, არეალისტვის იყო მეტნაკლებად ცნობილი. სადურჩევნია ცხოვრება ახალგაზრდა ოჯახს, გამოყოფილ ოჯახს. მხოლოდ თუ არ ვცდები 17-18% დაახლოებით 20% ამბობს, რომ მშობლების ოჯახში მიჩნევიაო. დანარჩენები ანაწილებენ თავის სურვილებს ასე. ასე ვთქვათ, ერთ სადარბაზოში მშობლებთან, ერთ სახლში მშობლებთან, ერთ უბანში მშობლებთან და საერთოდ რაც შეიძლება შორს. ანუ ახლა აკი ვამბობ, რომ ჩვენ პიროვნულ ხედვებზე არ გავაკეთოთ ექსტრაპოლირება ამ ინფორმაციის. ამ სოციოლოგია ამბობს ამას. შეიძლება თქვენ სხვა შეხედულება გადა გირჩევნიათ იყო მშობლებთან, თქვენი შვილები თქვენთან ყოველთვის და ასე შემდეგ. მაგრამ რა ხდება, იცით? თაობებში სხვადასხვა ფასეულობები შემოდის. ჩვენ წინაპრებში იყო ერთი ფასეულობა, საუკუნეების განმავლობაში ერთდროულად ფასეულობები იყო. ახლა ფასეულობები დინამიკურად იცვლება. შეეგუება რძალი დედამთილს ამ კუთხით, ან დედამთილი რძალს არის ოჯახში და ბინაში საკონფლიქტო ზონები. ზოგადად ის, სადაც წყალი მოდის. ის არის სამზარეულოა, სამრეცხაოა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ну შეიძლება ვთქვათ ტრანსფორმაცია ბინისა ისე ერთ დიპლომატს სხვა შორის გავაკეთებიე ასეთი თემა დიდი ბინების გაყოფა დაუშვათ საბჭოების პერიოდია, მაშინ არ შეიძლებოდა ვთქვათ გაცვლა შეიძლება მძიმე ძალიან რომ გაყიდვა არა. ამიტომ თუ ოჯახს ჰქონდა 4 ოთახიანი ბინა, შემოდიოდა ახალი ოჯახი, იქნებოდა ხომ? რა შვებიან და გაყოფის ვარიანტებზე, ანუ ისეთი დაგეგმარება თავიდან რომ გაყოფა შეიძლებაოდეს. 4-იანიდან 2 და 2 არ გამოდის, 2 და 1 გამოდის 4-იანიდან. და აი როგორ შეიძლება ამის ტრანსფორმაცია. ესეც საინტერესო თემაა საკმაოდ არქიტექტორებისთვის, მე მგონია. დიახ, ეს რაც შეეხება თქვათ ოჯახს და ჩვენს ხო გენდერული როლები, ესეც ოჯახში ვლინდება. გამიჯნულობა კაფიო გამიჯნულობა, ზემოთ ტირილში არიან ქალები თალყესხედან, ქვემოთ ქელეხში არიან მამაკაცები თალყესხედან. ეს რა თქმა უნდა აზიატურია, რა თქმა უნდა და უცხოელებს სტუმრები თუ ყოლია თქვენ ხომ, უკვირ თოცა მამაკაცები თალყესდებიან, კაცები ქალები თალყესდებიან და ასე შემდეგ და გადადის უფრო ეგრეთ წოდებულ ეგალიტარულ ოჯახის მოდელზე, ეგალიტე ფრანგული სიტყვა თანასწორობას ნიშნავს. ერთად ამზადებენ სადილს. მართალია, მაინდა-მაინც მამაკაცური შოვინიზმიდან გამომდინარე შეიძლება ყველას არ მოეწონოს, რომ დღეს ეს ცოლი რეცხავს ჭურჭას ხვალ ქმარი, გრაფიკი როა გამოკიდული, შეიძლება არა. და ქვემოთ უკვე შერეული კომპანია, ძალიან კარგია და მეგობრებო, აქ მინდა მრავალ წერტილი დავსვო, იმიტომ რომ ბევრია კიდევ სალაპარაკო, მაგრამ სხვა დროს ალბათ. ამიტომ დავაფასოთ ჩვენი კავკასიური კულტურა. როდესაც არის როლების ნებაყოფლობითი განაწილება. ნებაყოფლობითი ვიმეორებ. მე ახლა სტუდენტებთან მქონდა 10 წლების განმავლობაში ურთიერთობა და თამამად ვიტყვი და ვაჟებს არ ეწყინოთ, რომ კაცელებით უფრო ასე ვთქვათ, ოდიშ smart ინგლისურად არიან ჩვენი გოგონები. აშკარად. ესე იგი, მაგრამ შემდეგ ვითარება იცვლება, ოჯახი ერთი მეორე, მაგრამ ამ სივრცეშიც ის ქალბატონები, ვინც ამ დიდ პროექტებს ახორციელებს, მე შემიძლია ვთქვა, რომ არაჩვეულებრივი პიროვნებებია და ათავსებენ ოჯახსა და საქმეს, აი ეს არის ის მოდელი, რომლითაც შურს დასავლეთსაც კი არ არის მექანიკური დაყოფა, 50-50, არავითარ შემთხვევაში, ერთმანეთის მხარდაჭერა, ერთმანეთის გატანა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი მოდელი, კავკასიური მოდელია, ნებაყოფლობითი ვიმეორებ. ეგ არ ნიშნავს იმას, რომ თაში ასეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ურბანულ გარემოში ჩვენ ამას უნდა მივახციოთ, რომ მამოძრავებელი ძალა ჩვენ ეკონომიკასა სულ უფრო ხდებიან ქალბატონები. ხანდახან გაისმის ხოლმე, რომ ინახავს, ასე ვთქვათ, მამაკაცი ინახავს ოჯახს, ტყილია, დღეს ახალგაზრდა ქალები ინახავენ ოჯახებს და არა მამაკაცები იმდენად. შეიძლება სხვადასხვა შემთხვევები არის, მაგრამ სტატისტიკა ამას გვეუბნება. ვეცადე რომ პროექცირება გამეკეთებია სოციალური, ფსიქოლოგიური, კულტურული ასპექტებისა ტერიტორიაზე და სივრცეზე. მადლობა. დიდი მადლობა და თქვენი თაობის იმედი მაქვს. ჩვენი ქალაქთან მიმართებაში, ჩემი თაობის იმედი ნუ გაქვთ. ეგ კარგად იცოდეთ. თქვენი მამების და ბაბუების თაობის იმედი ნუ გაქვთ. თქვენ ხელშია ქვეყანა და ქალაქი. გისურვებთ კარგ ქალაქს.